მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. Procedurile ხატია დეკანოზე. Patoșalva, nu sargeblot porotat თქვენი უფლებამოსილებით და ნუგვითიშავთ მიკროფონს კოლეგებს. Mașii rodesat picroprom ჩვენ გვაქვს სათქმელი ყველა ადამიანს და მე არ ვიცი ბატონშალვა აქ თითოეული თქვენთაგანი გარეთ დადის თუ არ დადის, მაგრამ სტუდენტები გასაგები. Ესე იგი თქვენ პროცედურაზე არ გაქვთ საკითხი, ბოროტაც სარგებლობ შესაბამისად კეთილგანწყობ. Ანუ ბოროტაც სარგებლობთ, იმიტომ რომ ანუ არ შეეხება პროცედურას. Მოემზადოთ რეგისტრაციისთვის, ხო ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. Registrația gaia pe anul 122 ma cerma, corumi aris, vicep kenchis hevs, tot ora treba, smachori saris, magali, corumi sacerevis, cone sakit hevi. Pirueli sakit hevi, datgenle, proiecti sakartolos de Europi sa investicio, bank shoris, pinasuri, hashekulebis, ratificatie șesaheb, tot chartot kenchis hevs regim. Ora treba, magali, corumi aris sacerevis. Otrmoza Huti Monkle, Nulitina Amdegi, Dadgin Leba Mirebu, Shemdegi, Kanois Projekti Zogadi Gant, Lebi Shesahe, Meori Mosmei, Tot Chato, Kentiskis Režim. Otrmoza Erti Mohle, Nulitina Amdegi, Projekti Meori Mosmenit, Mirebu. Shemdegi Umagrasi Gant, Lebi Shesahe, Kanoši Culeba, Meori Mosmenit, Tot Chato, Kentiskis Režim. Otrmoza Otri Mohle, Nulitina Amdegi, Projekti Meori Mosmenit, Mirebu. Shemdegi Zogadi Gant, Lebi Shesahe, Kanoši Culeba, Meori Mosmenit, Tot Chato, Kentiskis Režim. Otrmoza Otri Mohle, Nulitina Amdegi, Projekti Meori Mosmenit, Mirebu. Shemdegi Profesiuli Gant, Lebi Shesahe, Kanoši Culeba, Meori Mosmenit, Tot Chato, Kentiskis Režim. Otrmoza Ori Mohle, Nulitina Amdegi, Projekti Meori Mosmenit, Mirebu. Shemdegi Administratsiul Samrdeogata Kodeksi Culebis Paketi, Meori Mosmenit, Tot Chato, Kentiskis Režim.
81 მომხრე, 0 წინააღმდეგი პაკეტი მეორე მოსმენით მიღებული. Შემდეგ გახლავთ ოპოზიციის საკანონმდებლო ინიციატივა, ბატონი რომან გოცირიძის საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პირველი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Შვიდმეტი მომხრე, ცამეტი წინააღმდეგი პროექტი მიღებული არ არის. Შემდეგ გახლავთ საქართველოს საბიუჯეტო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პროექტი პირველი მოსმენით თო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Otmosda, ერთი მომხრე, nu წინააღმდეგი პროექტი პირველი მოსმენით მიღებული. Შემდეგ გახლავთ ასევე ოპოზიციის ინიციატივა, ბატონი ალექსანდრე რაქვიაშვილის მიერ წარმოდგენილი მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილება პირველი მოსმენით თო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Tertmeti mokhre, ori წინააღმდეგი proiecte მიღებული არ არის. Შემდეგი გახლავთ ფინანსურ კონგლომერატში შემავალი რეგულირებული საწარმოების დამატებით ზედამხედველობის შესახებ კანონის პროექტის პაკეტი, თქო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Samozat, schrameti mohle, nu lici na andegi, paketi se snațele mirebuli, am paket și emovali, organul i canonis proiecti, eronul i banki și sahep, organul ca și sfleb și tani sau baze, pirmeli mosmenit, cavetonica, când surtrametu, cavetonica. Ara, kibaton. Magic, tot ce arată că încesc să regim, ura dreba, organul i canonie. Otmosda, ori mohre, nu lici na amdegi, paketis S nacilic, pirueli mosmenit, mirebulia. Shemdegi, aris canonis proiectevis, paketis sa automobilo, transportis, șesahe, pirueli mosmenit, tot ceartot kencescus regime. Samozda, șvidmeti mohre, nuli, წინააღმდეგი paketi, șesnațile, pirueli mosmenit, mirebulia, am paketi, șemovali, organul, canonis, proiecti, adgilobri, tvitmartvelobis, kodekshi, tsvlilebis, shetanis, shesakhe, pirueli mosmenit, to, chartot, kenchiskhis, rejime. Otmosda, ერთი მომხრე, nuli წინააღმდეგი, paketi, mtlianat, pirueli mosmenit, mirebulia. Shemdegi gakhlavt, kanon proekta paketi, sajaro samsakhuris shesakheb, kanonis tsvlilebis shetanis shesakheb, taobaze, pirueli mosmenit, to, chartot, kenchiskhis rejime. Otmosda sami mohre, nuli წინააღმდეგი, paketi, pirueli mosmenit, mirebulia. Shemdegi tavdotsis kodekshi tsvlilebis shetanis shesakheb, mesame mosmenit, tkhov chartot kenchiskhis rejime.
79 მოხრე 0 წინააღმდეგი კანონი მესამე მოსმედ მიღებული და ბოლოს საკითხი ამნისტიის შესახებ კანონის პროექტი მეორე მოსმედი თავ ჩართოთ კენჩესკის რეჟიმი. Otmozda, Erti Mohre, Nulitina Amdegi, proiecte Meori Mosmeit Mirebuli. Colegii voi, Ahlaru Shev Taftet, grafic se ce nimu șaubis, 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 ce nimu Batonul era bucățele de tu mișcă, ki baton. Când am mișcă colegi, o cunțas tu mă daria, națiunile de europene, universități, studente bi, tot mi-e salut, mă vei saluta, mă dloba, mă vzi discuss. Când au dior 300 sigis, mehute sakitse, sakartos regionuli, canvitare bisada, infrastructuris, ministris, batonii Irakli, carcelatis, gamosula, ministris, saatis, formaci, batonul Irakli, tot tribunasta. Uge salmevit, patronul Taușdo Mare, uge salmevit, patriotismul lui deputatebu, uge salmevit, ce însmo sahleobas, instual sadernus, prevandeli, ministrii satis, comisie bas, atkvonda, talmogit gen teoria, tas ozdaurit lis, catolic sakmiano bisangariș, uneprivia formatis catolici nebit. Maximalul răcevet s-a detrușit, le vizi de guarat, movit s-a atolat, el i-a dimit martorul batunț, dar s-a unul bolivartron, kit hoa pasuhis regimii, s-a șoale vas funcțion, scuela și s-a zlu kit hoaze pasuhimi vihot, gres. Pirolic și David Repimitirom, urieta zozda urțel, s-a ministrul smier, infrastructurul proiecte și s-a imiliard, 800 milioane lari, ich na investire bulirați, huta s-a mus de 6 milioane lari de metiari, uza sami procent de metiari, analogii urmaciune, bă, zăcina, cel tanșe de rebit. Da, ureta zozda uritilis biuget i 6-ul leba, a sebe gada ciarbe bit muhta, a sam na hevari procentit. Ratkva unda, investicie bși, glav, cankua rolt, tamashops, sautomul gzebis departamenti, și se bamisi proiecte bit, sa dat magistralul gzebi, bune breviar, ceva ce ens tower prioriteta, ratkva unda, zogadat sa gzau infrastructurile ze kselis, reabilitația standard, zogadat movlașena hvastan, iertat. Am imartulebit, uras otmozda șuidi proiecte mim din areovda, șuid miliard larze medii hirebulebis, da, as otmozda tormedi kilometri magistralul existe nebloba horțiel de bodo, uriata zozda urțels. Și să vă amisat, rați moițau da, acum s-au le dat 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 s-au le Holo, șabat, mohta, ozdașut kilometriani, ricotis monacuetis, heavy, șorapanis monacuetis, gaxna, otzoliani, ozdașut kilometriani, monacueti romelic, șeit lebait cu rom, ciritati monacuetiari, ricotan mimartebași, sogadat, bogexenebat rom, ricoti, esaris, colate didi gamoțe, romelic, armo sau leda sau ledene panze, da, sogadat, saerta șorizu, esamoț, esamoț dat magistral zearis, da, bune brevia, agnișului proiecte bis gankorțieleba, beuratul promnișnolovania, vidrem holot, gamuđobe sebulian, moțe srigebuli, infrastructura. Ratkva unda, sogadat, armo sau leda sau leti derepnis, განვითარება ეს არის გამდარობის გაზდა, თუმცა ამავდროულად ეს არის საგზაო უსაფრთხოების საერთაშორისო სტანდარტის და რა თქმა უნდა იმ სარგებლის მიღების შესაძლებლობა, რაც უკავშირდება როგორც კომფორტულ მგზავრობას, ასევე რა თქმა უნდა დაზოგილ დროს, დაზოგილ ხარჯებს და მრავალ სხვა კარგ გარემოებას, რომელიც პირველ რიგში
მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა, საერთაშორისო რეგიონულ ჭრილში მას ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და როდესაც აღმოსავლეთ დასავლეთ ერეფანზე ვსაუბრობ, ბუნებრივია უმნიშვნელოვანესია შუა ერეფანი ვახსენოთ, რომლის აქტუალობაც კიდევ უფრო აქტიური გახდა და რომლის ფარგლებშიც სწორედ აღნიშნული გახსნილი 27 კილომეტრიანი მონაკვეთი, ისევე როგორც მიმდინარე სხვა მშენებლობები, უმნიშვნელოვანესია შემდგომი მიმზიდველობის გაზდისა და შესაბამისად პოტენციალის სრული გამოყენებისათვის. 27 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც რელიეფურად ყველაზე რთული მონაკვეთი, რაზეც ხელოვნური ნაგებობების, კერძოდ ხიდების და გვირაბების რაოდენობა იმთავითვე მეტყველებს, ეს არის 38 გვირაბი და 65 ხიდი. სადაც გვირაბების ჯამური სიგრძე ორივე მიმართულების დაჯამებით 23 კილომეტრია, ხოლო ხიდების 14 კილომეტრი. შესაბამისად, სწორედ ეს არის ის გადაწყვეტა და ის მარშრუტი და ის პროექტი, რომლის შედეგადაც ჩვენ უკვე 8 კილომეტრით ვამცირებთ მანძილს, ხოლო დრო 45 წუთის ნაცვლად იდეალურ შემთხვევაში უკვე 20 წუთში არის შესაძლებელი იგივე მონაკვეთის გავლა. მათ შორის ასევე მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული პროექტი თავისი შინაარსით მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ის გამოცდილება, რაც საკუთრივ საგზაო მშენებლობის საინჟინრო თვალსაზრისით გააჩნია ამ და სხვა პროექტებს, მაგრამ გამორჩეულად ამ პროექტს. ყველაზე გრძელი ხიდი საქართველოში უკვე აღნიშნული 27 კილომეტრიან მონაკვეთშია, 1362 მეტრის სიგრძის არის და ასევე ყველაზე გრძელი გვირაბი ასევე არ არის მცირე, 1640 მეტრის. მოგეხსენებათ, რომ რიკოთის მონაკვეთზე ყველაზე გრძელი არსებული გვირაბია, რომლის პარალელური გვირაბის გაყვანაც ამჟამად მიმდინარეობს და რეალურად 55 მეტრი არის დარჩენილი, ვიდრე გაიჭრება. და ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე, უმნიშვნელოვანესია ის ჩართულობა, რაც საერთაშორისო სპეციალისტებთან ერთად ჩვენს ქართველ სპეციალისტებს გააჩნდათ პროექტირებაზე. ჩართული იყო 140 სპეციალისტი და ექსპერტი, წარმოდგენილი ამერიკიდან, იტალიიდან, თურქეთიდან და მრავალი სხვა ქვეყნიდან, ისევე როგორც ზედამხედველობის პროცესში 147 სპეციალისტი და ექსპერტი იყო ჩართული, რომელიც უზრუნველყოფდა უკვე როგორც შესაბამისი ხარისხის, ასევე შესრულებული სამუშაოს და მრავალ სხვა კომპონენტის ზედამხედველობას, რომლის შედეგადაც ჩვენ სწორედ აი ეს 27 კილომეტრიანი დასრულებული მონაკვეთი გავხსენით და მივიღეთ. მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან დიდი გამოცდილების მქონე სპეციალისტები იყვნენ ჩართული ათეულობით წლების, რა თქმა უნდა, მეგზევეები, მეგვირაბეები, მეხიდე ინჟინრები, გეოლოგები, გეოტექნიკოსები, გარემოს დაცვის სპეციალისტები, სოციალური სპეციალისტები, ხარისხის კონტროლის, მასალების ხარისხის კონტროლის, კონტრაქტების მართვის და მრავალი სხვა. მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ასეთი მაღალი ჩართულობა, ასეთი მაღალი დონის სპეციალისტების და გამოცდილი საერთაშორისო აღიარებული კომპანიების, რა თქმა უნდა, არის იმის გარანტი, რომ არამხოლოდ დასრულებული, არამედ მიმდინარე მშენებლობები, რომლებიც დასრულდება უკვე 2024 წელს, იქნება შესაბამისი სტანდარტით უზრუნველყოფილი. რა თქმა უნდა, შესაბამისი საერთაშორისო საგზაო უსაფრთხოების სტანდარტი აქაც დაცული არის და წარმოდგენილი არის და დაკმაყოფილებულია ყველა მისი აუცილებელი პარამეტრი. მთლიანობაში შეგახსენეთ, რომ რიკოთის 52 კილომეტრიან მონაკვეთზე 51 გვირაბი არის, საიდანაც 48 უკვე გაჭრილია, 97 ხიდი არის, საიდანაც 83 უკვე აშენებულია და დანარჩენებზე სამუშაოები მიმდინარეობს იმ დაგვარად, რომ აღნიშნული მონაკვეთები უკვე 2024 წელს დასრულდება და მთლიანად გვექნება უკვე დასრულებული რიკოთის გვირაბი, სადაც იდეალურ შემთხვევაში საათი და 10 წუთის ნაცვლად რეალურად ჩვენ დაახლოებით 9:30 საათს 35 წუთს მოვანდომებთ აღნიშნული მონაკვეთის გავლას. 4-ზოლიან მაგისტრალზეა, რა თქმა უნდა, საუბარი და ყოველთვის ვიმეორებ და კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ეს არის ის პირობები, განათებასთან ერთად, სხვა ღონისძიებებთან ერთად, უსაფრთხოების ხრივ, რაც იქნა გატარებული, რომ აღნიშნული მონაკვეთის სრულ შესაბამისობაშია თანამედროვე საერთაშორისო საგზაო უსაფრთხოების სტანდარტებთან. ამასთანავე
აღსანიშნავია ის, რომ დღის მდგომარეობით 261 კილომეტრი აღმოსავლეთ-დასავლეთი დერეფნის უკვე გახსნილი არის, წლის ბოლომდე კიდე 6 კილომეტრი შეემატება უკვე გრიგოლეთი-ქობულეთის მონაკვეთზე და უკვე გაგრძელდება, ბუნებრივია, მომდევნო წელს დასრულდება ყველა ძირითადი მონაკვეთი, იმ დაგვარად, რომ თბილისიდან ბათუმამდე უკვე ჩვენ 3 საათში შევძლებთ გადაადგილებას, კვლავ და კვლავ კომფორტის და რაც თავარია საერთაშორისო საგზაო უსაფრთხოების სრული დაცვით. Რა თქმა უნდა, ცალკე უნდა შევეხოთ პირველ მონაკვეთს, ეს არის ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთს, სადაც როგორც მოგახსენეთ, ყველაზე გრძელი გვირაბი მდებარეობს, კილომეტრი და 800-იანი გვირაბი არის. გამეორდები 45 მეტრი არის დარჩენილი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომლის მერედაც უკვე მოსახვის და სხვა საინჟინო სამუშაოების ჩატარების შემდგომაც უკვე მოხდება არსებული პარალელური გვირაბის სრული რეაბილიტაცია და ასევე შეკავშირება იმ დაგვარად, რომ აქაც სწორედ საერთაშორისო სტანდარტი უსაფრთხოების გვირაბებთან მიმართებაში დაცული იქნება და რეალურად ეს ორი გვირაბი ერთმანეთის, ასე ვთქვათ, ალტერნატიულ გვირაბებათან შეიძლება იქნას განხილული უსაფრთხოების თვალსაზრისითაც, ანუ შეკავშირება მოხდება. ასევე მიმდინარეობს 24 ფერდზე მუშაობა, მთლიანობაში 77 ფერდი არის პროექტით გათვალისწინებული, რომელზეც სამუშაოების სხვადასხვა ღონისძიებები ხორციელდება იმ დაგვარად, რომ ის შესაბამისი გამოწვევები, რაც ფერდებთან მიმართებაში არის, იქნას გადაჭრილი და გამოყენებული არის საერთაშორისო კონვენციური გადაწყვეტები, საინჟინრო გადაწყვეტებზე არის საუბარი, შესაბამისი, ასე ვთქვათ, საჭიროებიდან გამომდინარე, ანუ აქაც სხვადასხვა არის რეალურად აღნიშნული გადაწყვეტები. მნიშვნელოვანია ის, რომ წელს მონიტორინგის შედეგად 159 კილომეტრზე საგზაო დეპარტამენტის საზედამხედველო კომპანიის მონიტორინგის შედეგად აღმოჩენილი იქნა პოტენციური მეწყლის კერა, რომელიც შეფასდა საფრთხეთ, მყისიერად იქნა მიღებული გადაწყვეტილება, ჩაიკეტა მოძრაობა და გადაერთო ალტერნატიულ მიმართულებაზე და ამ პერიოდის განმავლობაში მყისიერად დაიწყო ღონისძიებები გზის გაფართოების დამაგროვებელი ბუფერის სამჯერ გაზრდის მიზნით, ასევე მოეწყო შესაბამისი კედელი და ამ პირობებში უკვე შესაბამისი რეჟიმის დაწესების 24 საათიანი მონიტორინგის პირობებში უკვე დასაშვები გახდა ტრანსპორტის გაშვება. ბუნებრივია, ამის პარალელურად მიმდინარეობდა საკვლევაძიებო სამუშაოები, ძალიან კომპლექსური, რის საფუძველზეც უკვე შედგა პროექტი და დღეის მდგომარეობით უკვე ჩვენ გვაქვს შესაბამისი გადაწყვეტა. ამ ღონისძიებებმა საშუალება მოგცა, რომ შეგვემსუბუქებინა და ოქტომბრის დასაწყისში უკვე გაგვეუქმებინა შესაბამისი რეჟიმი მსუბუქი ავტომობილებისათვის და სამგზავრო ტრანსპორტისთვის, ხოლო ღონისძიებები გრძელდება და უკვე ნოემბერში მათ შორის სატვირთო ტრანსპორტისთვისაც იქნება მოხსნილი და შესაბამისად უკვე რეჟიმი აღარ იმოქმედებს. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, შესაბამისი ღონისძიებები ჩატარდება იმისთვის, რომ უკვე 159 კილომეტრზე მეწყლის პოტენციურ კერაზე შესაბამისი საპროექტო გადაწყვეტის განხორციელებაც განვითარდეს. შესაბამისად ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ინტენსიურად მიმდინარეობს შორაპანი არგვეთაზე სამშენებლო სამუშაოები, აქაც გვირაბების და ხიდების მხრივ მოგახსენეთ საერთო სურათი რაც გვაქვს და ამაზე დაყრდნობით თავმა შეიძლება ითქვას, რომ 2020 წელს ეს მონაკვეთის, ისე როგორც ლიანა ტრიკოტი, უკვე იქნება დასრულებული და ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ეს ბოლო მონაკვეთი, ზუსტად ზესტაფონის შემოვლით გზას გულისხმობს, რომელიც მნიშვნელოვნად დაეხმარება განტვირთოს ის გამოწვევები, რომელიც არსებობს ამ მონაკვეთში. და რა თქმა უნდა, როდესაც ავტომაგისტრალზე, როდესაც რიკოძე საუბრობთ, უმნიშვნელოვანესია აღინიშნოს, რომ პროექტებთან ერთად რეალურად ასევე დერეფნის განვითარება ხდება. მოგეხსენებათ, რომ არსებულ ძველ გზასთან
Realurat, arsebobs tradițional ჩამოყალიბებული ადგილები, ადგილობრივი, ასე ვთქვათ, რეწვის ნიმუშების გასაყიდად და კომერციისთვის და რა თქმა უნდა ესეც გათვალისწინებული გვაქვს. ჩვენ იმდაგვარად, რომ შესაბამისი მოედნები უკვე მოწყობილია და 2020 წელს უკვე ამ მოედნებზე იქნება შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოწყობილი, რომელიც უკვე იქნება ეს ხაშურის თუ სურამის, იქნება ეს შროშის, იქნება ეს ზესტაფონის, ეს პოპულარული მდებარეობები უკვე აბსოლუტურად ახალ პირობებში საგზაო უსაფრთხოების აქაც მნიშვნელოვანია ყველა სტანდარტის დაცვით, აუცილებელი პირობებით კეთილმოწყობილი უკვე იქნება შესაძლებელი, რომ ამ კომერციამ არამხოლოდ გადაინაცვლოს, არამედ მნიშვნელოვნად გაზარდოს ის პოტენციალი, რომელიც გააჩნია. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ ის დანარჩენი მონაკვეთები, სადაც ამჟამად მიმდინარეობს სამუშაოები. ზემოსიაური, ჩუმათელეთი, მოგეხსენება ჩვენ, რომ 2020 წელს წარმატებულად გაიხსნა ხაშურის შემოვლითი გზა, რომლის ეფექტი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა რა თქმა უნდა ასევე იყო გამოწვევა ის მონაკვეთი, სადაც მოგვიწია ხელშეკრულების შეწყვეტა და შემდგომ უკვე ახალი ტენდერის შედეგად გამოვლენილმა კომპანიამ კომპანია ახორციელებს აქ სამუშაოებს. 11 ხიდიდან აშენებულია უკვე 8 ხიდი და დანარჩენზე მიმდინარეობს სამუშაოები. 5 გვირაბია და 5 ვეზე მიმდინარეობს სამუშაოები. იმდაგვარად, რომ 2024 წელს აღნიშნული მონაკვეთი ასევე დაგეგმილია, რომ უკვე გაიხსნას მოძრაობისთვის. სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთი, მოგეხსენებათ, რომ მეორე და მეოთხე ლოტი ორი მონაკვეთი, ჯამში ეს არის დაახლოებით 24 კილომეტრი გზა გახსნილი არის მოძრაობისთვის. პირველ მონაკვეთს რაც შეეხება შენებარე ობიექტზე, შენებარე ხიდზე მოხდა მერვე ბურჯის დაზიანება, რამაც გამოიწვია ორი მალის ნაშენის ჩამოშლა. ამ ფაქტთან დაკავშირებით უკვე სამხარაულის ბიურო ჩაერთო შესაბამისი საექსპერტო დასკვნის მომზადებისთვის. კომპლექსური სამუშაო არის და ჩვენ ინფორმაციით დასრულების ეტაპზეა და როგორც კი დასკვნა გვექნება, საშუალება მოგვეცემა უკვე, რომ პირველ რიგში გავიგოთ თუ რა იყო მიზეზები, შესაბამისად უკვე ვიზრუნოთ მის საინჟინრო გადაწყვეტაზე, იმდაგვარად, რომ აღნიშნული პროექტი გაგრძელდეს და დასრულდეს ხიდის ნაწილში. პარალელურად ამისა, მოგეხსენებათ, რომ მიმდინარეობს გამოძიება საგამოძიებო ორგანოების მიერ ამ ფაქტთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ეს ამ კუთხით სამართლებრივი შეფასება მოხდება იმ ასე ვთქვათ მოცემულობაზე დაყრდნობით, თუ რა მიზეზი იყო, ვინ არის პასუხისგებელი და ასე შემდეგ. ანუ ესეც იქნება გარკვეული და ამასთანავე რა თქმა უნდა სამინისტრო და საავტომობილო გზების დეპარტამენტი შესაბამისი ზიანის ანაზღაურებით ბაზე უკვე დადგენილ პასუხისგებელ პირებს და ორგანიზაციებს რა თქმა უნდა ამ ზიანის ასანაზღაურებელ ასე ვთქვათ პროცედურებს წარმართავს ყველა საჭირო ღონისძიების ჩათვლით. რა შეეხება მესამე მონაკვეთს, აქაც შეწყვეტილი ხელშეკრულება, თუმცა უკვე ერთი წელიწადია მუშაობს, ასე ვთქვათ, უხეშად ერთი წელიწადი მუშაობს ახალი კონტრაქტორი, რომელიც ტენდერის შედეგად იქნა გამოვლენილი და აქაც ინტენსიურად მიმდინარეობს სამუშაოები. კონტრაქტით 2024 წლის ბოლოს არის აქაც გათვალისწინებული სამუშაოების დასრულება. გრიგოლეთი კობულეთის მონაკვეთი, სადაც როგორც მოგახსენეთ 2022 წელს 5 კილომეტრიანი მონაკვეთი უკვე გაიხსნა, სწორედ ამ მონაკვეთზე დამატებით 6 კილომეტრი წელს არის ასევე გათვალისწინებული, ხოლო დარჩენილი 3 კილომეტრი, სადაც პარალელურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს სამუშაოები, უკვე მომდევნო წელს იქნება დასრულებული. და ბათუმის შემოვლით გზაზე 5 გვირაბიდან დასრულებულია უკვე 3 გვირაბი, 20 ხიდიდან 18 ხიდი არის აშენებული, სხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რაც პროექტს უკავშირდება, ასევე მიმდინარეობს. მიუხედავად გამოწვევებისა, მოხერხდა ის, რომ დღეს უკვე გვაქვს 83%-იანი პროგრესი და აქაც 2024 წელს ბათუმის შემოვლითი გზის დასრულება ასევე არის დაგეგმილი და მიმდინარე ტემპის და პროგრესის გათვალისწინებით ესეც ასე ვთქვათ სახეზია.
Samușaui mimdinare obda, creșeti cobis, umnișnalovane sa proiecte, s-a dat sa 3 km, 5 metri diametri, dovan canevși, aris gansa zrului, tavisi și sabamici 3 km, 6 metri diametri, s-a evacuat se ogirabi și chatulit, umnișnalovane samușaui knagace olde 3 km, dan șudim teli, 7 km, ukwe, gacerilia. Specialurat am proiectistul, dam za debuli, birabi sacreli, greco debuli, mancanis, TBM-is, meșuiobit, holo, 6 km ari, mis paralelul guirab și uke, gapaneli, a sebe, mimdinare, samușauebi, misasul gzastan, dacă au și rebit, s-a dat, od hig birabi de, od hig hidi aris, macioris aris, tagovane hidi, romelic, sa injiro tvalsa zresit, analogii argaacinia, misimalis nașenis, climaturi birobebi za soare, liefuri gamuțoebi, Catualiții nebit, romelii ce s-a mișat, dar i-a dat comandă, am proiectis gamuțoi, atunci maximal urata mindinare o zaliscova, i-a dat rogor, s-a gamuțoi, atunci mi-ar trebui și romelii, zogadat, pe euri factorii, catualiții nebit, acet cuat, concentrire buliaria, i-a mișat, s-a spus, gzastan, dacă au și nebit, rați nici nu lovani arom, agnici nu li proiecti, ce s-a zile lovat, s-a spus, am una cu ce, ar certitri, dar ce ai chetos, gza climaturi, birobe, bizgamo, la ce heba, mis, acet cuat, parametre, stertmeti, kilometri, Țiri de bamanzili, da, realurat, idealul și altceva și eti sa ati zinați luat, cu garantire bulat, cu tmețul ce ihneba și sa zlebeli am mona cu ce, gada adgileba, ratkma unda, e simpol la priz gatuali sinebit, romisa sule ligza, romelizat sopel ze gadis, realurat, aris, ahali si soțhle, am sople bistuis, rogurț, pisicuri ca ușeri, sa se ve, teric, criticul, la set cu caceru ebebze, uțcueti, sudomis, arse bobi, Da, garda amisa, aseve, zalean kargi, 600 lobi, șem gumi, ganuitare, bizrata, adgilobrivi, potențiali, ratkma unda, adgilobrivi, musahleobi, chartulobi, sulatik, razgamoka nebuli, am proiecti spaglepsi, aseve, turistul, centri, gasna, gatualici nebuli, da, sa cotreva, am sople, bisuis, im infrastructurul, elemente, bis, da, gamuco, bis, mugareva, romeli, dres, problema aris. Ibatonom. Ratkma unda, kahetis magistrali, romelic, aseve, zalean mișnolovani, mimartule bari, da, ak mugexenebat rom 35 kilometriani monakveti Tbilisi Sagarejo realurat ertet qualaze gamomtsoi monakveti mshenebloba mimdinareobs akhali 4-zoliani magistrali aris gatvalitsinebuli vazianis shemouliti anu pirveli monakveti gushin gadavtet ukve da akhalgzaze xteba 4-zolian gzaze xteba mozraoba paralelurat gzeldeba intensiurat samushauebi darchenil or monakvetse imdagvarat ro 2020s ukve Tbilisidan Sagarejonde 4-zoliani aka chesabamitsat sagzao usaptkhoebis sruli datsvit ganatebebi da qola infrastrukturuli elementit ikneba uzunalqopili amis paralelurat 17 kilometriani monakveti tsels da vitsqet ukve soplio bankdan ertat romelit Sagarejo Badiauris monakvets moitsavs da khelchekurlebit 2025 tsels utsebs amonakvets dasruleba chesabamitsat 52 kilometrian 4-zolian monakvetsev saubrob Da, როდესაც კახეთის მაგისტრალზე არის საუბარი, მნიშვნელოვანია აღინიშნოს ის პროგრესი, რომელიც ჩვენ ბაკურციხე-წნორის მიმართულებით გაგვაჩნია, 70% არის რეალურად Am monacuțe, ucue, națiunile safaricari se motzcobili, dar mișnolovania te-a cusat în telie, 6 km ani, monacuții romeli, ucue, ahalizari, da, și se va mișca disgamut o ebirață, pacurții hecenoris mimartule, bidarse, bob, se macioris pirverici, sacza usaft, ucue, bistual sa zvid, alean, vitrogzari, dar realurat, am si vitroveși, ucue, sa tranzito mozra obațari, iseverogor, subuki, da, sam zaurul transportis, gada, gileba, s-a nertat, ucue, agneșului problema, Am zis da sulebit, vom de un hotel, sucă ichneba da sulebuli. Manam deki, bakul psihe, gurjanis, hutved na hevar kilometri, ani monogati romelic. Ureta sus, da, ercel gaihsna, manat mișnolonat, helișe ucho, gurjanis, gantuir tvalda, sorat im sak za usaftovis elemente bi sucă, kanhorcieleba, romlișe de gadat, ratma unda aris efecti, drostan mimarteba și factura na hevar droși, hteba gadat gileba, magram aris sak za usaftovis componenti, akadzalian, mișnolovan.
მოყვანია და ზოგადად თქვენ გაქვთ ინფორმაცია, რომ ხედვა 2030-ის მიხედვით კახეთის მიმართულებით მაგისტრალთან ერთად, რომელიც მთლიანად თბილისიდან ბაკურს ეხებოდა 85 კილომეტრიან მონაკვეთს მოიცავს, მისი განხორციელება არის დაგეგმილი 4-ზოლიანი და უკვე ზემოხსენებულია, ასე ვთქვათ, გურჯაანის შემოვლითიდან, ანუ ჩუმლაყიდან უკვე თელავამდე მისასვლელი გზის მოდერნიზაცია არის გათვალისწინებული, ისევე როგორც გათვალისწინებული არის უკვე წნორი ლაგოდეხის მიმართულება, რომელიც საერთაშორისო მაგისტრალი არის და ამ მიმართულებით 2 მილიარდი ლარის დაახლოებით ინვესტირება არის განსაზღვრული. როდესაც მაგისტრალურ გზებზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება, რომელიც უკავშირდება არა მაგისტრალურ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან შიდა სახელმწიფოებრივ გზებს და ამ მიმართულებით 912 კილომეტრი გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობდა 2022 წელს, საიდანაც 570 დასრულდა წელს, მაგალითად არის 1000 კილომეტრზე მეტი მიმდინარე პროექტები და რა თქმა უნდა, როდესაც ასეთ პროექტებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია აღინიშნოს იგივე გომბორის პროექტი, სადაც გათვალისწინებულია როგორც მეწყრული უბნების პრევენციის და ასევე რეაბილიტაციის სამუშაოები. აქაც ტემპი გეგმის შესაბამისი არის და მომდევნო წელს ამ მონაკვეთის 33 კილომეტრიანი მონაკვეთის დასრულება არის გათვალისწინებული, ისევე როგორც მნიშვნელოვანია უკვე უმალოს მიმართულებით გზის რეაბილიტაცია და საგზაო საფრთხოების გაუმჯობესების ღონისძიებები, რომელიც 8 ლოტად არის დაყოფილი, სამუშაოები 5 ლოტზე მიმდინარეობს ამჟამად, ხოლო 3 ლოტი სატენდერო პროცედურებზე არის გამოცხადებული არის და მნიშვნელოვანია ის ღონისძიებები, რაც აქ არის გათვალისწინებული. პირველი 22 კილომეტრიანი მონაკვეთი იქნება შესაბამისი საფარით, ასფალტის საფარით უზრუნველყოფილი, დანარჩენი კვლავ დარჩება გრუნტოვანი გზა, მაგრამ ამ მონაკვეთებზე უკვე იქნება საგზაო უსაფრთხოების შესაბამისი ღონისძიებები ჩატარებული, რომელიც გულისხმობს როგორც დამცავი ბარიერების მთელი შემთხვევებში აივნების და გაფართოების მოწყობას, ჯიბეების მოწყობას, იმდაგვარად, რომ რეალურად გადაადგილება იყოს ბევრად უფრო უსაფრთხო, ვიდრე დღეს არის და ის, ასე ვთქვათ, არასტანდარტული პირობები, რაც არის მაქსიმალურად რელიეფის და გეოლოგიური პირობების გათვალისწინებით უკვე გარკვეულ, ასე ვთქვათ, სტანდარტებში მოექცეს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ნაპირდაცვის მიმართულებით ასევე 16.5 კილომეტრზე მიმდინარეობდა ნაპირდაცვითი სამუშაოები, რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია გრძელდება და მთლიანობაში, როდესაც ჩვენ საგზაო ინფრასტრუქტურაზე ვლაპარაკობთ, აქ არის კიდე რამოდენიმე გამორჩეული პროექტი, რომელიც ცალკე მინდა გაცნობოთ, თუ რა ვითარება არის, რა პროგრესი არის ამ მიმართულებით. ბაღდათი აბასთუმნის დამაკავშირებელი გზა, რომელიც მოგეხსენებათ, ორ რეგიონს აკავშირებს ერთმანეთთან, უკვე 36 კილომეტრი საფარით არის მოწყობილი, დანარჩენზე მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები, იმდაგვარად, რომ ყველა ძირითადი მონაკვეთი 2024 წელს იქნა დასრულებული, რომლის შედეგადაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან უკვე ახალციხემდე 2.5 საათში იქნება შესაძლებელი გადაადგილება. მნიშვნელოვანია ის, რომ აღნიშნული პროექტის ფარგლებში რეალურად გზა უკვე აუვლის, ასე ვთქვათ, საირმეს, კურორტ საირმეს, ისევე როგორც შემოსავლელი გზა შენდება აბასთუმანთან მიმართებაში, რაც ბუნებრივია კურორტებისთვის მნიშვნელოვანი არის მათი პოტენციალი და შემდგომი განვითარებისთვის. იგივე გვაქვს მაგალითად, რადგან კურორტებზე და ასე ვთქვათ, იმ სამუშაოებზია საუბარი, აი სწორედ ქვეშეთიკობის გზა ითვალისწინებს გუდაურამდე ახალ მისასვლელი გზის მშენებლობას, რომელიც რეალურად უკვე აარიდებს სატრანზიტო და სხვა არადანიშნულ, ასე ვთქვათ, არაგუდაურამდე მიმართულებით მოძრავ ავტომობილებს გუდაურის კურორტს, რაც საგზაო უსაფრთხოების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია და რეალურად პოტენციალის
amaglebis hrivat ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ტენდენცია მსგავსი ხელშეწყობის ანუ არამხოლოდ საგზაო ინფრასტრუქტურის არამედ საგზაო ინფრასტრუქტურა რომელიც რეალურად კიდე სხვა პოტენციურად კარგი შესაძლებლობების შემდგომი განვითარების და გამოყენების შესაძლებლობა იძლევა აი ამის მაგალითები არის რამოდენიმე სხვა ასეთი მაგალითებიც გვაქვს ხულოზარძმას უნიშნულოვანესი პროექტი, რომელიც გამოწვევებით სავსე იყო, მოგეხსენებათ, აქაც მოგვიწია ხელშეკრულების შეწყვეტა. Am șezut și de gat. Radcom, da, am ocupat de bulic, n-aș să mi se facă garantie, da, tanhebi mi, marta, să am ținut pe UGC, ucui, magram, radcom, da, es, vira nairat, vira am subukem, sim gacian urebaz, romeli gacian urebi și de gat, da, zahni șulicza, cerchi de reabilitație, squesharis, tu sa am colo prins gatuali sinebida, im halșe cu lebebis, a set cu at piro bebis gatuali sinebit, rad arcebops, zarzmis fridan, ciudmet kilometri ani monacueti, cel srul deba, მეტიდან 14 უკვე საფარით არის მოწყობილი და გრძელდება აღნიშნული სამუშაოები აბსოლუტურად ყველა ხიდი დასრულებულია პირველი 5 კილომეტრიანი მონაკვეთი ასევე დასრულებულია რომელიც ჭიდრო დასახლებულ მონაკვეთს მოიცავს და დანარჩენ მონაკვეთზე გრძელდება ბოდიში ხიდი გრძელდება სამუშაოები ტემპი არის სუსტი და შესაბამისი გაფრთხილებები მიცემული არის და კონტრაქტორმა აუცილებლად უნდა გაზარდოს ტემპი გაზარდოს შესაბამისი სამუშაოს მოცულობები იმ დაგვარად, რომ 2024 წელს აღნიშნული გზა უკვე სრულად დასრულდეს და გაიხსნას მოძრაობისთვის უკვე რეაბილიტირებული, ანუ განახლებული სახით. ამავდროულად წინა მინისტრისაც გეუბნებოდით და დღესაც გვაქვს ის გამოწვევა, რომელიც უკავშირდება მეწყრულ უბნებს. დაახლოებით 16-მდე უბანი არის, რომელიც ახალი მეწყრები, რომლებიც განვითარდა, ძალიან აგრესიული რელიეფი და გეოლოგიური პირობებია, თუმცა მიუხედავად ამ გამოწვევებისა, მომზადდა ცალკე პროექტები უკვე ახალი გარემოების გათვალისწინებით და ამ პროექტების, ასე ვთქვათ, განხორციელება მიმდინარეობს და ასევე დაპროცესდება შესაბამისი სატენდერო პროცედურებით, რაც საჭირო იქნება. ბუნებრივია, აღნიშნული მონაკვეთები არსებული ხელშეკრულებიდან უკვე იქნება უკვე ამოღებულია და რეალურად უკვე განსხვავებული ახალი პროექტებით მოხდება მათი პრევენცია. ლენტეხი მესტიის დამაკავშირებელი გზა 51 კილომეტრიანი მონაკვეთი, ეს არის ლენტეხი ლაზდილი უშგული მესტია, ძალიან მნიშვნელოვანი გზა, რომელიც ასე ვთქვათ, ფორმალურად ითვლებოდა გზად, რეალურად ეს კომუნიკაცია შეიძლება ითქვას, რომ გზას ამას ვერ დავარქვევდი. დღეს მდგომარეობით 51 კილომეტრი, 40 კილომეტრი უკვე საფარით არის მოწყობილი და ეს ყველაფერი ვითარდება იმდაგვარად, რომ მომდევნო წელს უკვე ახალი საკომუნიკაციო, ასე ვთქვათ, სტანდარტის შესაბამისი გზა იქნება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, როგორც ქვემო სვანეთისთვის, ასევე ზემო სვანეთისთვის, ისევე როგორც ლეჩხუმისთვის და რეალურად ეს შექმნის იმის შესაძლებლობას, რომ იგივე ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან უშგულამდე უკვე 4.5 საათში იქნება შესაძლებელი მისვლა. რა თქმა უნდა, გამოწვევები აქაც იყო, რამოდენიმე შეწყვეტილი ხელშეკრულება და მიუხედავად ამ გამოწვევებისა, რა თქმა უნდა, დროული რეაგირების პირობებში მოხერხდა სწორედ ამ პროგრესის მიღწევა. Ciru Lapona Ciumateleti, 50 kilometriani, Monacueti, Saidenaz, 25 kilometri, Ucue, Dasul Lebulia, Holo, მეორე 25 კილომეტრზე მოგვიწია აქაც ხელშეკრულების შეწყვეტა, შესაბამისი პროცედურების განხორციელება, შემდგომ რამოდენიმეჯერ ვერ შედგა ტენდერი, თუმცა დღეის მდგომარეობით უკვე გამარჯვებული გამოვლენილია, მოსამზადებელი და სამობილიზაციო სამუშაოები უკვე დაწყებულია და აქაც დაიწყება სამუშაოები და აღნიშნული მონაკვეთი 24 თვიანი არის მისი, ასე ვთქვათ, განხორციელების პერიოდი და აღნიშნულ ვადაში უნდა დასრულდეს. Რა თქმა უნდა, 2022 წელზე როცა ვლაპარაკობ, მნიშვნელოვანია ითქვას სომხურ ხალხთან ერთად ერთობლივად განხორციელებული პროექტი, რომლის შედეგადაც 160-მეტრიანი უძოლიანი ახალი ხიდი გაიხსნა, რომელიც, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს თვითნაკადების გაზრდილი თვითნაკადების გატარებას, ისევე როგორც მას პოტენციალი გააჩნია კიდე უფრო მეტი თვითნაკადების მიღების. Da, ასევე
Rustavi Tbilisis damakavshirebeli gza 17 kilometriani monakveti, saidan 13.5 kilometri ukve sargeblobashia, ase vtkvat, gakhsnilia, muzraoba aris da darchenili 3.5 kilometriani monakveti, romelits archeboda gamotsvevat, mteli rigi mizezebis gamo ver mokherta misi dasruleba da realurat chven ukve ase vtkvat bolo fazashi vart im mosamzadebeli sakitkhebis, romlis shedegadats 2028 cels მოახერხებთ აღნიშნული პროექტის განხორციელების დაწყებას, იმ დაგვარად რომ აღნიშნული პრობლემა ამ პროექტის დასრულების შედეგად უკვე ერთხელ და სამუდამოდ იყოს აღმოფხვრული, რა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. საკმაოდ მოცულობითი და საინჟინრო თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, რთული საინჟინრო გადაწყვეტები არის გამოყენებული გამომდინარე ყველა იმ ფაქტორიდან, რაც არსებულ აი ამ 3.5 კილომეტრიან მონაკვეთში არის, თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად ვფიქრობ, რომ მოვახერხებთ, რომ 2024 წელს დავიწყოთ და შესაბამისად უკვე პროექტის მიმდინარეობიდან გამომდინარე სატენდერო პირობები ასე შემდეგ ეს ყველაფერი ჩამოყალიბდება და უკვე ამის შედეგად ესეც განხორციელდება. რომ შევაჯამოთ, მთლიანობაში 2022 წელს ავტომობილ გზების დეპარტამენტის სახელმწიფო ბიუჯეტი 105%-ით შეასრულა, გადაჭარბებით შეასრულა. ფაქტობრივი ხარჯმა წარმოადგინა 1.955 მილიონი და ასევე ძალიან დადებითი ტენდენციები გვაქვს მიმდინარე წელს 9-თვის მონაცემებით, რომელიც 109%-ით გადაჭარბებით იქნა შესრულებული, შეადგენს 1.497 მილიონს, როგორც მოგახსენეთ, 9-თვის მონაცემებით. წყალმომარაგება და წყალარინება, რომელიც რჩება გამოწვევა, თუმცა მნიშვნელოვანი აღნიშნოს ის ღონისძიებები და ის შედეგები, რაც ამ მიმართულებით გვაქვს. დიახ, გვაქვს ბევრი მდებარეობა, სადაც არ არის ცენტრალიზებული, არ არის სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგება, არის მდებარეობები, სადაც გვაქვს ეგრეთ წოდებული გრაფიკით წყლის მიწოდება, არის მდებარეობები, სადაც ასე ვთქვათ, კუსტარული ასე ვთქვათ, წყლის მიღების შესაძლებლობები და საშუალებები არის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ძალიან კარგად გვესმის და არა მხოლოდ გვესმის, არამედ რეალურად იმ პროექტების გათვალისწინებით და იმ დაფინანსების ხოდი რამოდენიმეჯერადი გაზრდის პირობებში, რა თქმა უნდა, ეს პრობლემაც შესაბამისი ობიექტური დროის და რესურსის გათვალისწინებით ასევე იქნება დაძლეული. მნიშვნელოვანია ის, რომ 2022 წელს 200 მდებარეობაში მიმდინარეობდა პროექტები, საიდანაც ახლობლად 38 მდებარეობაში დასრულდა, რომლის შედეგადაც 140,000 ადამიანს გაუმჯობესდა წყალმომარაგება, 24 საათიანი წყალმომარაგება აქვთ, საიდანაც 40,000 არასდროს მანამდე ცენტრალიზებული ან სტანდარტის შესაბამის წყალმომარაგება არ ქონდა. ეს ტენდენცია ბუნებრივია 23-შიც გრძელდება და შემდგომ წლებშიც არის გათვალისწინებული. 2023 წელს დაახლოებით 170 მდებარეობაში გრძელდება პროექტები, რომლის შედეგად დაც დაახლოებით 150,000 ადამიანს დამატებით 150,000 ადამიანს გაუმჯობესდება უკვე წყალმომარაგება, აქედან 60,000 ადამიანს არასდროს მსგავსად წინა 40,000-ისა არასდროს მანამდე ცენტრალიზებული სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგება არ ქონია და ეს არის რეალურად იმ დასახული გეგმის შესრულების ასე ვთქვათ მიმდინარეობა, რომლის შედეგადაც 2025 წლის ბოლომდე ყველა ქალაქში 24 საათიანი წყალმომარაგება იქნება. ამ მიმართულებით რეალურად ასე ვთქვათ 20 ქალაქში უკვე მიმდინარეობს პროექტები, ხოლო რამოდენიმე ქალაქში წლის ბოლომდე მოხდება შესაბამისი ტენდერების გამოცხადება, იმ დაგვარად რომ სწორედ ყველა ქალაქში სწორედ ანალოგიური სამუშაოები იქნება. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არის მცირე პროექტები, რომელიც ითვალისწინებს ამა თუ იმ ქალაქში შესაბამისი ასე ვთქვათ დამატებითი ქუჩების ან შესაბამისი უბნის მოდერნიზაციას, რეაბილიტაციას ან ასე ვთქვათ იმ გამოწვევების გარკვეულწილად გაუმჯობესებას, რომელიც არსებობს.
მნიშვნელოვანია, როდესაც წყალმომარაგების პროექტებზე საუბრობთ, რომ თელავს უკვე 24 საათიანი წყალმომარაგება აქვს, ისევე როგორც დედოფლის ხაროს, დაახლოებით 4 ქალაქი არის ისეთი, რომელიც დასრულების ეტაპზე არის და 2024 წლის დასაწყისში აქაც შესაბამისი პროექტების დასრულებას და 24 საათიანი წყალმომარაგებას ვგეგმავთ და ამასთანავე, რა თქმა უნდა, ის დიდი პროექტები, რომლებიც აქტიურად მიმდინარეობს, როგორც არის ხაშური, როგორც არის Quareli, da, mravali, schwa, sabolo, jamshi, uretas, da, hutitlis, bolos, fizan, mi-am dinare proiecte, bis, ganhorciele, bis, qual da qual, nahevar milion adamian, suge, da, un job este, bis, albo maragheba, imda guarada, nu, uzda, ot, satien, albo maragheba, ekreba, imda guarada, rom, da, nahevar, zora, sormuz, da, tieta, zaraz, ros, manande, aravitaria, se tot centralize, bulida, raime standarde, se saba misi, anu, uzda, ot, satien, se saba, tot saubari, araris. Tlianobashi, რა თქმა უნდა, tlianobashi, რა თქმა უნდა, წყალმომარაგება და წყალარინება რჩება გამოწვევად, წყალარინების მიმართულებით, ასევე მნიშვნელოვანი პროექტები ხორციელდება, არის პროექტები, სადაც წყალმომარაგება და წყალარინება ხორციელდება ერთობლივად, ერთდროულად, მაგალითად ეს არის ყვარელი, ასევე იქნება ვანის, ბაღდადის და სამტრედის შემთხვევაში, ასევე ასე ვთქვათ, დაწყებულია უკვე სატენდერო პროცედურები და ამას მოყვება კიდე შესაბამისი განვითარება ქუთაისის წყალარინების და გამწვენებლობის მშენებლობასთან დაკავშირებით. რეალურად აქაც პროგრესი თვალსაჩინოა და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ვაგრძელებთ ასევე განვითარებას. Განწვენებლობების მიმართულებით 11 განწვენებლობის მშენებლობა პროექტი ეხლა ამჟამად მიმდინარეობს და 10-ის, ასე ვთქვათ, 10 განწვენებლობა კიდე არის დაგეგმილი, რომ განხორციელდეს, რაც მნიშვნელოვანია, თუმცა რა თქმა უნდა ამ შედეგების, ამ პროგრესის მიუხედავად ჩვენ ზოგადად ხედვა 2030-ში ასევე წარმოდგენილი გვაქვს თუ რა არის ის რესურსი საჭირო იმისთვის, რომ აღნიშნული პრობლემა უკვე მთელი ქვეყნის მასშტაბით ასე ვთქვათ მოგვარდეს, ისევე როგორც პერიოდში დაახლოებით 2030 წლამდე ჩვენ გეგმა გვაქვს, რომ უკვე მთელი საქართველო იყოს სტანდარტი შესაბამისი წყალმომარაგებით უზრუნველყოფილი, რაც რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი იქნება. აქვე როცა წყალმომარაგებაზე და წყალარინებაზე ვსაუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია აღენიშნოს ის პროექტები, რომლებიც საკურორტო მდებარეობებში ხორციელდება, სადაც აღნიშნული არის არამხოლოდ, ასე ვთქვათ, აუცილებელი და კრიტიკული ინფრასტრუქტურა, მაგრამ ასევე არის იმ პოტენციალის შემდგომი განვითარების კარგი შესაძლებლობა და ამ მიმართულებითაც იგივე გუდაური იქნება, ბაკურიანი იქნება, მანგლისი იქნება თუ სხვა პროექტები აქტიურად მიმდინარეობს. მთლიანობაში აღნიშნული გეგმა ვითარდება იმდაგვარად, რომ წლიდან წლამდე უკვე მზარდია ბიუჯეტი, 455 მილიონი იყო 2022 წელს, 520 მილიონია წელს და ეს ტენდენცია უკვე მომდევნო წლებშიც შენარჩუნდება იმისათვის, რომ როგორც მიმდინარე, ისევე ახალი პროექტების შემდგომი განვითარების შესაძლებლობა ქონდეს, თუმცა მთავარი პრიორიტეტი ამ ეტაპზე იმ რესურსების და შესაძლებლობების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, რჩება 2025 წლის ბოლომდე ყველა ქალაქის 24 საათიანი წყალმომარაგებით უზრუნველყოფა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ყველა ამ პროექტის განხორციელება, თუმცა აქაც არის გამოწვევები, აქაც არის სამწუხაროდ უპასუხისმგებლო კონტრაქტორები, რომლებმაც ვერ შეასრულეს ნაკისრი ვალდებულებები, რის გამოც მიუხედავად მრავალი ძალის ხმევისა მოგვიწია ხელშეკრულებების შეწყვეტა. რა თქმა უნდა, ეს ერთი მხრივ აფერხებს პროექტებს, მაგრამ მეორე მხრივ საკუთრივი მდებარეობებში ქმნის ძალიან რთულ პირობებს, ძალიან რთულ, ასე ვთქვათ, დიდი დისკომფორტი აქვს ჩვენ მოსახლეობას, რადგან ნამდვილად ძალიან დიდ ბოდიშს უხდით, თუმცა ეს არის ის მოცემულობა, რაც გვაქვს და ის გზა, რაც, ასე ვთქვათ, არის რეაგირების და შემდგომი განვითარების მიმართულებით არის
სამწუხაროდ ერთადერთი გზა, ანუ ამაზე ადრე არ გამოდის, ვინაიდან ყველაფერს თავისი პროცედურა გააჩნია, იგივე ხელშეკრულების შეწყვეტასაც ძალიან სიფრთხილით და ყველა იმ აუცილებელი ელემენტის და სახელშეკრულებო პირობების და საერთაშორისო სამართლის და სხვა სამართლის მოთხოვნების დაცვით უნდა მოხდეს იმისათვის, რომ შემდგომში რაიმე სხვა გამოწვევა არ იყოს და შემდგომ, რა თქმა უნდა, კვლავ პროცედურები არის საჭირო იმისთვის, რომ უკვე ახალი კონტრაქტორის პირობებში განახდეს, თუმცა აქაც გვაქვს გარკვეული მიდგომები, ასე ვთქვათ, იმ თვალსაზრისით, რომ ხდება დივერსიფიკაცია კონკრეტული მდებარეობების, რომელი დივერსიფიკაცია ჩვენ ერთდროულად რამოდენიმე კონტრაქტორის მიერ ერთობლივი ძალისხმევის შედეგად უფრო მაღალი პროგრესის და შესაბამისად სამუშაოების უფრო სწრაფად წარმოების შესაძლებლობას გვაძლევს, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კლავ ვიმეორებ, არის ეს გამოწვევები და რა თქმა უნდა ჩვენ არამხოლოდ ვიცით, არამედ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად შევარბილოთ შეძლებით და გვარად ეს დისკომფორტი. არის ის დისკომფორტი, რომელიც საკუთრივ მიმდინარე სამუშაოებს უკავშირდება, ეს მარტო წყალმომარაგებას არ ეხება, რეალურად ეხება სხვა ნებისმიერ ინფრასტრუქტურულ პროექტს, სადაც აქაც არის გარკვეული, ასე ვთქვათ, დისკომფორტი, ამაზე ძალიან დიდ ბოდიშს ვუხდით მოსახლეობას, მაგრამ ეს ყველაფერი რეალურად კეთება იმისთვის, რომ ხვალინდელი დღე მეტი შესაძლებლობით უფრო გაუმჯობესებული, უფრო უსაფრთხო და უფრო განვითარებული ქვეყანა ქონდეს და ამიტომ, ასე ვთქვათ, ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ შედეგი, რომელიც დადგება, ნამდვილად არის ის, რის გამოც, ასე ვთქვათ, ხდება აღნიშნული ობიექტური ამ შემთხვევაში სრულებით გარკვეული დისკომფორტი. საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნა გადადგმული 2022 წელს, ხოლო და ხოლო და ისე მთლიანობაში 71 სკოლის მშენებლობა, რეაბილიტაცია ხორციელდებოდა. საკუთრივ 2022 წელს 79 იყო, საიდანაც 57 უკვე დასრულებულია და წლის ბოლომდე კიდევ 10 სკოლის დასრულება არის გათვალისწინებული და ასევე 5 სკოლა დასრულდება 2024 წელს და 7 სკოლა უკვე შესაბამისი ხელშეკრულებების მიხედვით 2025 წელს. აქაც, რა თქმა უნდა, არის გამოწვევები, არის დაგვიანებები, შეწყვეტილი ხელშეკრულებები, თუმცა აქაც რეაგირება მაქსიმალურად სწრაფი გვაქვს იმ მიმართულებით, რომ ის დარჩენილი სამუშაოები იქნება თუ მიტოვებული სამუშაოები იქნება შესაბამისად განვითარდეს, რა თქმა უნდა, კანონის და შესაბამისი პროცედურების დაცვით, თუმცა საბოლოო ჯამში აქაც მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ხედავთ, ვიცით და ვრეაგირებთ მაქსიმალურად და რა თქმა უნდა თუ რაიმე მოლოდინებთან მიმართებაში არის, ასე ვთქვათ, შეუსაბამობები, ეს, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები და ამაზე ჩვენ შესაბამისი რეაგირება გვაქვს. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია ის, რომ 54 ახალი სკოლის რეაბილიტაცია და მშენებლობა მსოფლიო ბანკთან ერთად დავიწყეთ, საიდანაც 11 სკოლაზე უკვე მიმდინარეობს სამუშაოები, ხელშეკრულებები გაფორმებულია, 14 სკოლაზე მიმდინარეობს სატენდერო პროცედურები და დანარჩენი სკოლების მშენებლობა რეაბილიტაციის ტენდერები ასევე გამოცხადდება. გარდა ამისა, მომზადების ეტაპზე არის ორი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პროგრამა, კომპონენტი, რომელიც გერმანიის განვითარების KfW-სთან და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად, EBRD-სთან ერთად ვახორციელებთ ენერგოეფექტურობის ფარგლებში, რაც, ასე ვთქვათ, განათლების სამინისტროსთან მჭიდრო კომუნიკაციის შედეგად დგინდება სკოლები, დგინდება შესაბამისი რაოდენობები, თუმცა ამ მიმართულებითაც შესაბამის ძალისხმევას ვახორციელებთ, ისევე როგორც საკუთრივ განათლების სამინისტრო პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მოგეხსენებათ 800 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროგრამას ავითარებს და შესაბამისად დაახლოებით 1000 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციაზე არის საუბარი, რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის. ისევე როგორც ძალიან მნიშვნელოვანი არის სკოლამდელი აღზრდის, ანუ საბავშვო დაწესებულებები, საბავშვო ბაღებზე არის საუბარი, სადაც ასევე ცალკე აღნიშნული ღირსი არის პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული ახალი სახელმწიფო პროგრამა, რომელიც წელს დაიწყო, რომლის ფარგლებშიც დაახლოებით 1000-მდე ბაღის მშენებლობა რეაბილიტაცია არის განსაზღვრული, რომელიც ეტაპობრივად ხორციელდება. 184 ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციაზე ხელშეკრულებები უკვე გაფორმებულია და ტენდერები
ნებისმიერები გრძელდება 184-ში 130 ბაღი არის ახალი ბაღის მშენებლობა დანარჩენი არის რეაბილიტაცია და ეს პროცესი რა თქმა უნდა გრძელდება და ამასთანავე 13 ბაღი უკვე დასრულებული გვაქვს და კიდევ 17 ბაღის დასრულება უკვე 2024 წელს მოხდება. Sportul infrastructura, ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, სადაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა, მოგეხსენებათ რომ წელს ქუთაისის ოლიმპიური აუზი გაიხსნა, ფუნქციონირებს უკვე. Რა ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე დასრულების ეტაპზე არის რუსთავის მრავალფუნქციური sportului complexi, Marneului Saphekburto stadioni, მშენებლობა ასევე დასრულების ეტაპზე არის, მნიშვნელოვანი აღნიშნოს მიუხედავად გამოწვევებისა შეწყვეტილი ხელშეკრულებების ახალციხეში და ზუგდიდში ასევე მიმდინარეობს sportului complexების მშენებლობა, ისევე როგორც ბოლნისში, ახა არქილოს კალოში და წნორში sport complexების მშენებლობა სხვადასხვა პროგრესით ასევე მიმდინარეობს და ზოგიერთი მათგანის დასრულება, უბრალოდ მათი დასრულება უკვე 2024 წელს ეტაპობრივად არის დაგეგმილი. Და რა თქმა უნდა, 2022 წელი, როდესაც 11 სტადიონის მშენებლობა რეაბილიტაცია განხორციელდა და უკვე წელს საქართველოს ღირსეულად უმასპინძლა 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს ფეხბურთში. Ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და ის გამოხმაურება, რაც შექმნილ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით იყო, რა თქმა უნდა, მეტყველებს იმ ძალიან დიდ გამოცდილებაზე, რომელიც დავაგროვეთ და ალბათ შემდგომში კიდე მრავალი ასეთი მაღალი დონის ღონისძიების მასპინძლობის შესაძლებლობა მოგვეცემა. რისი დასრულიც არის რეალურად ის, რომ უკვე თბილისში აშენდება ყინულის სასახლე, ხოლო ბაკურიანში უკვე ბიატლონის და კროს კანტრის შესაბამის ინფრასტრუქტურა, სადაც უკვე 2025 წელს ჩატარდება ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ წარმატებულად ჩატარებული ღონისძიების კვალდაკვალ, რაც ბაკურიანში უკვე იყო და აი ამ სახით ინფრასტრუქტურული განვითარება ძალიან მნიშვნელოვანი არის. ბუნებრივია, ამ პროექტებში, ბევრ სხვა პროექტში არის გამოწვევებს განეკუთვნება ასევე ზუგდიდის სტადიონის პროექტი, რომელიც მოგეხსენებათ, რომ დიდი ხნის განმავლობაში ვითარდებოდა, მოხდა შესაბამისი საგამოძიებო, ასე ვთქვათ, მოქმედებების ჩატარებაც, შესაბამისი, ასე ვთქვათ, პასუხისგებელი პირებიც მიეცენ პასუხისგებაში. ამის შემდგომ ბუნებრივია გაგრძელდა აღნიშნული ობიექტის განვითარება და რეალურად ადაპტაციის პროექტი არის მომზადებული, თუმცა ამასთანავე პარალელურ რეჟიმში გამოიკვეთა გარკვეული კონსტრუქციული გამოწვევები, რომელიც აუცილებლად საჭიროებს საექსპერტო დასკვნას, რომელი დასკვნის მომზადებაც მიმდინარეობს და ამ უკვე დასკვნის საფუძველზე თუ რაიმე დამატებითი საჭირო ღონისძიებები იქნება გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, ესეც ადაპტაციის პროექტში იქნება გათვალისწინებული. ჩვენი გეგმით, ექსპერტიზის გათვალისწინებით და ჩათვლით 24 წელს აღნიშნული ობიექტიც დასრულდება. რეგიონული და მუნიციპალური განვითარება და მისი შემადგენელი ძალიან მნიშვნელოვანი კვლავ და კვლავ პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული განახლებული რეგიონების პროექტი, რომელიც როგორც თქვენ გახსოვთ, 63 მუნიციპალიტეტში შესაბამისი არეალების განვითარებას, განახლებას, შესაბამისი რეკრეაციული სივრცეების, ახალი მიზიდულობის აწერტილების მოწყობას და სხვა ახალ შესაძლებლობებს მოიცავდა. ამ მიმართულებით ასევე გვაქვს ხელშესახები შედეგი. რეაბილიტაცია ჩაუტარდა და მოეწყო 100-მდე პარკი და სკვერი და რამოდენიმე მათგანი კიდე გრძელდება და 2024 წელს დასრულდება. 40 ჰექტარზე მეტ ფართობზე მოწყობილი არის ახალი რეკრეაციული სივრცეები, 730-ზე მეტ შენობა ჩაუტარდა რეაბილიტაცია და განახლება, რომლის ფარგლებშიც ასევე ენერგოეფექტური მასალები იქნა გამოყენებული. ქობულეთის 1 კილომეტრიანი ბულვარი, რომელმაც შეიძლება ითქვას ქობულეთის ეს კონკრეტული არეალი ბულვარის მიმდებარე გამოაცოცხლა და ახალი სიცოცხლე შემატა და ბევრად უფრო მიმზიდველი და პოპულარული არის დამსვენებლებისათვის და რა თქმა უნდა, ადგილობრივი მოსახლეობა უკვე აბსოლუტურად განსხვავებული ახალი, ასე ვთქვათ, რეკრეაციის შესაძლებლობა უკაცრავად მიიღო. და
Radkma unda, is sa inginero sisteme bi romlebits, mtelik shemtkhovebshi moetsqo, vinaidan ariqo, es aris irrigatsia, es aris saniagre sisteme bi da mravali sva sa inginero gadatsqeta. Amastanave, radkma unda, dushetshi, abastumanshi, velisixeshi, magali tempit gzeldeba. Și să vă amintiți, urbanul e gana chlebis proiecte bi, Iseverogorț, cargi progresii aris, ucue, ciuta roșca, arhoti, șatili, tușetis mi martul e bit, sapeahmalo, bilike bisada, cohebis, mșene bloba stan, mi marte bași romeliți, kide ganshoave buli, asetkuat, șețatile bloba ari, ucue, ciuenic vehnis, rialo bași. Dar atunci când rodesat urbanul განახლებაზე, ქალაქებზე, კურორტებზე, ახალ შესაძლებლობებზე საუბრობთ, ცალკე აღნიშნის ღირსი არის კვლავ და კვლავ პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული კიდევ ერთი ახალი სახელმწიფო პროგრამა, რომლის ანალოგიც აქამდე არ ყოფილა რეალურად, ეს არის ქალაქების და კურორტების განვითარება, მათი ტურისტული პოტენციალის გაზრდა, ახალი მიზიდულობის ცენტრების შექმნა, სრული განახლება და ისეთი ახალი ელემენტების და კომპონენტების გაჩენა, რაც რეალურად მათ არსებულ პოტენციალს და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, მეტ ახალ პოტენციალს შეძენს. ამ მიმართულებით პირველ ეტაპზე 11 მდებარეობა არის შერჩეული: ბორჯომი, ბაკურიანი, ქუთაისი, წყალტუბო, თელავი, ზუგდიდი, ბათუმი, მცხეთა, მესტიის და ყაზბეგის მუნიციპალიტეტები. Sadat უკვე მიმდინარეობს კონცეფციებზე მუშაობა, იმ დაგვარად რომ პირველი მონახაზები უკვე არსებობს და მათი ასე ვთქვათ პროგრესის პირობებში რა თქმა უნდა იქნება მეტი ინფორმაცია ამ მიმართულებით გაზიარებული, თუმცა ამ პროცესში ძალიან აქტიურად ჩართული არის ისევე როგორც განახლებული რეგიონების ფარგლებში ადგილობრივი თვითმმართველობები, იმ დაგვარად რომ ხედვა აუცილებლად გაჯერებული იყოს იმ ადგილობრივი ასე ვთქვათ სპეციფიკის, ადგილობრივი პოტენციალის კარგი ცოდნით და იმ ხედვით, რომელიც შეზავებული იქნება დიდი ასე ვთქვათ სურათიდან, ასევე ადგილობრივი სპეციფიკის გათვალისწინებით და ამ მიმართულებით 5 წლის განმავლობაში დაახლოებით 1 მილიარდი ლარის ინვესტიციაზე არის საუბარი, რომლის წილშიც რეალურად რვა მდებარეობაზე უკვე ხელშეკრულება გაფორმებულია და როგორც მოგახსენეთ, შესაბამისი უკვე კონცეფტუალური დოკუმენტების დამუშავება მიმდინარეობს. Არასახიფათო ნარჩენების მიმართულებით ასევე ეს არის ის მიმართულება, რომელიც გულისხმობს არამხოლოდ განვითარებას, არამედ იმ ძველი ტიპის ნაგავსაყრელების დახურვას, რაც რა თქმა უნდა, მნიშვნელო შეუძლებელია განვითარდეს ახალი ტიპის რეგიონული გადამამუშავებელი ცენტრების გარეშე. 6 ასეთი ცენტრის მშენებლობა არის გათვალისწინებული, საიდანაც 2 მათგანზე უკვე წლის ბოლომდე დაგეგმილი გვაქვს ხელშეკრულებების გაფორმება და მშენებლობების დაწყება. 94 ძველი ტიპის ნაგავსაყრელი გვაქვს, საიდანაც 25 არის უკვე დახურული. აქედან 11-ის რეაბილიტაცია და კეთილმოწყობის სამუშაოები განხორციელდა. Da, უფასოა 16-ის განხორციელდა, 11-ის არის მიმდინარე რეჟიმში და რა თქმა უნდა, ახალ რეგიონულ ნაგავსაყრელებთან და სხვა ჩატარებულ ღონისძიებებთან ერთად ამ მიმართულებითაც გათვალისწინებული არის 94-ის დახურვა. მნიშვნელოვანია ის, რომ ახალი რეგიონული ნარჩენების მართვის ცენტრები სწორედ საერთაშორისო და თანამედროვე, ყველაზე თანამედროვე რევერსული ოსმოსის სისტემით აღჭურვილი იქნება, რომელიც არამხოლოდ უზრუნველყოფს, ასე ვთქვათ, სტანდარტის შესაბამის ნარჩენების მართვას, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია ის მინიმალური, ფაქტიურად ნულამდე დაყვანილი ზეგავლენა, რაც უკვე ნაჟურ წლებთან დაკავშირებით არის, ანუ სრული, ასე ვთქვათ, წმენდით არის წარმოდგენილი, აღნიშნული და რა თქმა უნდა ამის განვითარება მნიშვნელოვანია. დანარჩენ 4 რეგიონული ცენტრის მუშაობა განვითარებაზე ასევე მიმდინარეობს მუშაობა და სხვადასხვა ეტაპზე იმყოფება. მნიშვნელოვანია ის, რომ
Tlianobashi, ratkvaunda, zalyan bevria gamoceva, gamoceva sgaachine zalyan bevri faktori, romelis ukavshirdeba, rogorts bunebri pirobebs, romelis ukavshirdeba, gargoul specifikas, ukavshirdeba imas rom aris proektebi, romelebits ai magalitat rikotis pirveli monakveti, chumateleti khevis monakveti, sheizleba itkos rom samshenevlo, ase vtkat, samshenevlo muedanze khteba, transportis utkveti gadaadgileba, rats ratkvaunda, aris ert-erti gamoceva, tumtsa soret amashi aris, ase vtkat, im ghonizebebis mishnaloba, romelits ხორციელდება იმ დაგვარად, რომ აღნიშნული ნაკადი უსაფრთხოდ გადაადგილდებოდეს და ამავდროულად უკვე პროექტი იმ დაგვარად ვითარდებოდეს, რომ შემდგომში უკვე ასეთი გამოწვევები საერთოდ აღარ იყოს. Რა თქმა უნდა, არის გამოწვევები კონტრაქტორებთან მიმართებაში, სამწუხაროდ არიან, ასე ვთქვათ, არასაკმარისი პასუხისგებლობის და ზოგიერთი საერთოდ უპასუხისგებლო კონტრაქტორი, რომელიც ვერ ხვდება იმ პროექტის შინაარსს და დიდ დანიშნულებას, რომელზეც იგი მუშაობს, თუნდაც იგივე სკოლებზე ან ბაღებზე, როდესაც საუბრობ, სადაც არის მიტოვებული პროექტები, სადაც არის დაუსრულებელი სამუშაოები, მაქსიმალურად ვთქვით, რომ მოხდეს აღნიშნული პროექტების დასრულება. Tunța საბოლოო ჯამში, როდესაც აღნიშნული ძალისხმევა უკვე უშედეგო არის, ბოლოს უკვე გვიწევს ამ ხელშეკრულებების შეწყვეტა. Არის მრავალი სხვა გარემოება, რომელიც მასშტაბურ პროექტებში მეტწილად ასევე წარმოადგენს გამოწვევას და სწორედ ამ გამოწვევების გათვალისწინებით ხდება პროგრესის მიღწევა. Da, მნიშვნელოვანია, რომ ამისთვის შესაბამისი ინსტიტუციური მექანიზმებიც არსებობს, რომლის გამოყენების შედეგადაც ხდება აღნიშნული ეფექტი. Ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ლაბარაკობთ უკვე თვითმმართველობების განვითარებაზე, მუნიციპალურ განვითარებაზე, რეგიონულ განვითარებაზე და ამ მიმართულებით დეცენტრალიზაცია და ის სამი პოსტულატი, რომელიც გააჩნია ამ განვითარებას, ეს არის უფლებამოსილებების გაზრდა, ეს არის ფინანსური დამოუკიდებლობა, ეს არის ანგარიშგების გაუმჯობესება და განვითარება. ამ ყველა ამ მიმართულებით ჩვენ შემუშავებული გვაქვს შესაბამისი სტრატეგია, რომლის სამოქმედო გეგმის შესრულებაც მიმდინარეობს. Აღსანიშნავია ის, რომ 2022 წელს რეალურად ამ სამოქმედო გეგმით განსაზღვრული აბსოლუტურად ყველა მოქმედება იქნა წარმატებით შესრულებული და ამ წარმატებულ შესრულებულში გამორჩეულად აღნიშნავდით რამოდენიმეს, კერძოდ ეს არის ელექტრონული სისტემის ჩამოყალიბება მუნიციპალიტეტებში, სადაც უკვე 18 მოდულის შედეგად სერვისების გამოყენება ხდება. ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია იმისთვის, რომ კიდევ უფრო გამარტივდეს, კიდევ უფრო საჯარო და კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახდეს ძალიან ბევრი სერვისი. ასევე არის ის სერვისები, რომლებიც შემდგომში უკვე მუნიციპალიტეტებისთვის ძალიან კარგი განვითარების საშუალებას იძლევა და ამ მიმართულებით ბუნებრივია ეს დიდი მონაპოვარი არის. ისევე როგორც მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტების ინსტიტუციონალური და შესაძლებლობის განვითარების მიმართულებით ჩატარებული მოქმედებები, რომელიც ითვალისწინებს დაგეგმის შესაბამისი მეთოდოლოგიის და მის საფუძველზე უკვე განვითარების სტრატეგიის და სხვა აუცილებელი განვითარების და დაგეგმარების დოკუმენტების შექმნას, რომელიც თანხმედრაში იქნება როგორც ცენტრალურ ხელისუფლების მიერ განსაზღვრულ პრიორიტეტებთან, ასევე აუცილებლად დაეფუძნება იმ ადგილობრივ სპეციფიკას, საჭიროებებს და ხედვებს. Ძალიან მნიშვნელოვანი არის მაგალითად საკანონმდებლო ინიციატივები, რომლებიც სამოქმედო გეგმის განხორციელების პროცესში მრავლად იყო, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ისეთი ის ცვლილება, რომელიც საბიუჯეტო კოდექსში იქნა შეტანილი და მხარდაჭერილი იქნა პარლამენტის მიერ, რისთვისაც ნამდვილად დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომლის შედეგადაც უკვე ქონებასთან მიმართებაში მისი იჯარის გაყიდვის და სხვა ტრანზაქციების პირობებში უკვე გაიზარდა შესაბამისი
cili romelit municipalitatea bise ikneba განსაზღვრული რაც ფინანსური დამოუკიდებლობის გადლიერების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ისევ როგორც ამ წრილში როდესაც ჩვენ ლაბარაკობთ მეტ ფინანსურ შესაძლებლობებზე იმ საჭიროებებზე საპასუხოდ რაც თვითმართველობებს და მუნიციპალიტეტებს გააჩნია ძალიან მნიშვნელოვანია იმ რეფორმის გავრცობითი ეფექტი რომელიც 2019 წელს განხორციელდა დღგ-ს განაწილებასთან დაკავშირებით თქვენ გახსოვთ რომ ჯერ კიდევ პირველ წელს 100 მილიონით მეტი შემოსულობები იქნა ხელმისაწვდომი მუნიციპალიტეტებისთვის მაგრამ შთამბეჭდავი არის რა თქმა უნდა ეკონომიკურ ზრდასთან ერთად რაც ბოლო წლებში გვაქვს ორნიშნე ეკონომიკურმა ზრდამ შესაძლებლობა მოგცა რომ რეალურად 2022 წელს უკვე ამ რეფორმის შედეგად 1.4 მილიარდი ლარის ანუ 800 მილიონთან შედარებით 2018 წელს რაც იყო ხედავ თქვენ რამხელა არის 74%-იანი არის მატება და 2023 წელს აქ უკვე საპროგნოზოდ 1.6 მილიარდი ანუ თითქმის გაორმაგებაზე არის საუბარი და რა თქმა უნდა აღნიშნული ტენდენცია მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიურია რაც მეტ შესაძლებლობებს მისცემს ადგილობრივ თვითმართველობებს მაღალმთიანი დასახლების ხარდაჭერა რა თქმა უნდა გრძელდება რომელიც დამტკიცებული მთის კანონის ფარგლებში ხორციელდება 263000-ზე მეტ ადამიანს 500 საწარმოს აქვს მაღალმთიანი სტატუსი, რაც ბუნებრივია, მათ აძლევთ დამატებითი, ასე ვთქვათ, საკომპენსაციო პაკეტების და სხვადასხვა მხარდაჭერის, ასე ვთქვათ, ღონისძიებების მიღების შესაძლებლობას, რომლის ფარგლებში 7 მილიონი ლარი მხოლოდ 2022 წელს იქნა ანაზღაურებული. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მაღალმთიანი დასახლების განვითარების ფონდიდან 2022 წელს სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების მიზნით გამოყოფილი იქნა 16 მილიონი ლარი, რომლის შედეგადაც 32 მუნიციპალიტეტში 59 პროექტი იქნა განხორციელებული სხვადასხვა შინაარსი, სადაც იყო გზების, საბავშვო ბაღების, წყალმომარაგების პროექტები, ნაპირსამაგრი, სპორტული ინფრასტრუქტურა და სხვა. ასევე მნიშვნელოვანია ის პროექტები, რომელსაც ჩვენ გამყოფი ხაზის პირას მდებარე დასახლებებში და მდებარეობებში ვახორციელებთ, სადაც 167 პროექტი მიმდინარეობდა და დღესდღეობით დასრულდა, რომლის ჯამური ღირებულება 88 მილიონი ლარი არის. მნიშვნელოვანია ის, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, ფართო არის თემატიკა ამ პროექტების, რომელიც ითვალისწინებს როგორც საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას და რეაბილიტაციას, ასევე საბავშვო ბაღების მშენებლობას, წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესებას, დამატებით ღონისძიებებს, სპორტულ ინფრასტრუქტურას და ასე შემდეგ. ბუნებრივია, ყველას გესმის, რომ საჭიროება აქ დიდი არის და ამ საჭიროებაზე, ასე ვთქვათ, ადგილობრივი თვითმართველობები ძალიან აქტიურად არიან ჩართული, ფლობენ ამ ინფორმაციას და პრიორიტეტების, ასე ვთქვათ, მინიჭების ფარგლებში ხდება შესაბამისი ამ პრიორიტეტების განხორციელება იმდაგვარად, რომ მთლიანობაში უფრო მეტი, ასე ვთქვათ, გაუმჯობესება იყოს ამ მდებარეობებში. როდესაც გამყოფ ხაზთან მიმართებაში განხორციელებულ პროექტებზე ვსაუბრობთ, უმნიშვნელოვანესია აღენიშნო ზარდიან კართან მიმართებაში ის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრის მხარდაჭერით, რისი განხორციელებაც გახდა შესაძლებელი. მოგეხსენებათ, რომ ზარდიან კარი არის სწორედ ის მდებარეობა, სადაც ყველაზე გვიან მოხერხდა, რომ დაბრუნებულიყო ჩვენი მოსახლეობა, მაგრამ რეალურად დაბრუნებული ვერ განხორციელდა, ვინაიდან ის სახლები დამწვარი და ძალიან ძიმე ფაქტიურად, ასე ვთქვათ, ნანგრევები ზოგიერთ შემთხვევაში არსებული და უკვე მიმდინარეობს 90%-ზე მეტი არის პროგრესი, 28 სახლის სრული რეაბილიტაცია და განახლება ხორციელდება. ამ ყველაფერში ჩართული არიან, რა თქმა უნდა, საკუთრივ ბენეფიციარები იმ დონეზე, რომ უკვე, ასე ვთქვათ, მათი მხრიდან არის დადასტურებული მზაობა დასრულებისთანავე უკვე დაუბრუნდნენ თავიანთ
ასე ვთქვათ, ისტორიულ სახლებს და ბუნებრივია, ეს არის მაგალითი იმ ასე ვთქვათ, პროექტების განხორციელებისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენი მოსახლეობა აქ იყოს ხარდაჭერი და რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება. ცხადია, მთლიანობაში საჭიროებები შესაბამის რესურსებთან თანხმედრაში არის და აუცილებელი არის აქაც პრიორიტეტები, საჭიროებებიც ვიცით და დიდია ეს საჭიროებები და გეგმაზომიერად პრიორიტეტებზე დაყნობით, ანუ ასე ვთქვათ, ყველაზე კრიტიკულიდან დაწყებული ხდება ამ ყველაფრის განვითარება. Ძალიან რეგიონული განვითარების, რეგიონული პოლიტიკის დაგეგმვისა და განხორციელების ფარგლებში აქაც ძალიან საინტერესო მოქმედებები და პროგრამები იქნა განხორციელებული. გამოვარჩევდი მრავალ გაწეულ სამუშაოსთან ერთად ინტეგრირებული რეგიონების განვითარების პროგრამას, ეგრეთ წოდებული PRDP, რომლის ფარგლებშიც რეალურად 60 მილიონის 157 ინფრასტრუქტურული პროექტი იქნა განხორციელებული 4 საპილოტო რეგიონში: გურია, იმერეთი, რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი და კახეთი, და ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პროექტები, საჭირო პროექტები, რომელთა მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული პროექტების შერჩევა, მომზადება, შეფასება, ეს ყველაფერი ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისად თვითმართველობების მიერ ხდებოდა და შემდგომი განვითარებაც მათ მიერ ახორციელდებოდა, რაც არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა მათი შესაძლებლობების, ეგრეთ წოდებული capacity building-ის მიმართულებით, ვინაიდან ძალიან დივერსიფიცირებული შინაარსობრივად პროექტები იყო და ამ მიმართულებით მთავარი აქცენტი კეთდებოდა ტურიზმის, ხელშეწყობის განვითარების და სხვა მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კრიტიკული ღონისძიებების განხორციელების თვალსაზრისით, რომელსაც მუნიციპალიტეტებმა წარმატებით გაართვეს თავი. ასევე საპილოტო რეგიონებში მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოების ხარდაჭერის ფარგლებში 38 მილიონ ლარზე მეტის დაფინანსება გაიცა შესაბამისი, ასე ვთქვათ, ბიზნესების ხარდასაჭერად და 424 ბენეფიციარი ყავდა ამას. მნიშვნელოვანია ის, რომ საპილოტო პროგრამის წარმატებული განხორციელება გამოხატული იყო ევროკავშირის სხვადასხვა დროს წარმოებულ შუალედურ და საბოლოო შეფასებებში და ამას შესაბამისი განვითარება აქვს. აქტიურად მუშაობთ ევროკავშირთან აღნიშნული პროგრამის გაგრძელების და კიდევ უფრო გაღრმავების და კიდევ უფრო გაფართოების თვალსაზრისით უკვე მთელი საქართველოს ჭრილში და იმედი გვაქვს, რომ აქ მათი მხარდაჭერა ასევე გვექნება. ისევე როგორც ძალიან მნიშვნელოვანია ის შედეგები, რაც გვაქვს ჭკვიანი სპეციალიზაცია, smart specialization, ეს არის ის ელემენტი, რომელიც ევროკავშირის მიერ არის ხარდაჭერილი, აქაც საპილოტეზია საუბარი და იმერეთის რეგიონშია. ძალიან საინტერესო სამუშაო მიმდინარეობს, საინტერესო, ასე ვთქვათ, მასალები არის, შესაბამისი მსჯელობა და ანალიზი ხორციელდება იმ მიმართულებით, რომ შემდგომში უკვე რეკომენდაციებმა შესაძლებლობა მოგცეს სწორედ აი იმ სპეციალიზაციის მიმართულებით რეგიონულ ჭრილში დავინახო და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ამ პროგრამის წარმატებული განხორციელება ასევე იქნება კარგი საწინდარი იმისთვის, რომ გაგრძელოთ ჩვენ ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ევროკავშირთან შესაბამისად, არა საპილოტი, არამედ უკვე სხვა რეგიონებშიც, რომ აღნიშნული განხორციელება მოგვეცეს შესაძლებლად. ისევე როგორც ევროპული ტერიტორიული ერთეულების ნომენკლატურის სტატისტიკისთვის, ეგრეთ წოდებული NATS, აი ამ მიმართულებით დაწყებული არის პროგრამა და მნიშვნელოვანი მოქმედებები ხორციელდება, რაც რეალურად ნიშნავს ჩვენთანაც NATS-ის შესაბამისი სისტემის ჩამოყალიბებას, რომელიც ევროინტეგრაციის ჭრილში ფაქტიურად ქვეყანა ამ მიმართულებითაც, ისე როგორც ბევრი სხვა მიმართულებით, იქნება ეს საბიუჯეტო ხარჯები, იქნება ეს თვითმართველობები, რეგიონული პოლიტიკა, ინფრასტრუქტურა და მრავალი სხვა, რეალურად უკვე მზად იქნება ფაქტიურად წევრობის მოთხოვნებისთვის ამ მიმართულებითაც.
Şeva jamebdi, ratkom da, ari zalean beuri sakitxi ubraul maksimalurat vetsadet rom shetsavamisi reglamentis datsvit, ase tvkat, ukharkhuloba ar shegveknam, ar datsvit uprosorat, da ratkom da, kitkva pasukhis rejimshi mzadavartnebis mieri, ase tvkat, ganxemuli tu ar ganxemuli sakitxis sapasukhot, kitkvis shemtkhovashi, tumtsa amavdroulat vitkhodit imas rom 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულება 9 თვის მაჩვენებელი 108%-ით იქნა გადაჭარბებით შესრულებული. Რეალურად 9 თვის მონაცემით 2 მილიარდ 318 მილიონი არის იმ აბსოლუტურ გამოსახულებაში, რაც არის და აღნიშნული თანხა არის რეალურად სამინისტროს ისტორიაში ისტორიული მაქსიმუმი. Შესაბამისად ვაგრძელებთ ინტენსიურ მუშაობას იმისთვის, რომ როგორც შედეგები, ასევე ამ შედეგებიდან გამომდინარე ყველა ის სარგებელი მაქსიმალურად დროულად იქნას უზრუნველყოფილი და განვითარება კიდე უფრო თვალსაჩინო, კიდე უფრო ხელშესახები და კიდე უფრო ხელშემწყობი იყოს ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. დიდი მადლობა. Მადლობა, ბატონო ირაკლი. Შეგეძლო დაბრძანდეთ, ახლა კითხვებს შევაგროვებთ, ჩაწერილი არის საკმაო რაოდენობა დეპუტატების, დავიწყოთ კითხვებით. სავალან მირზოევი, შემდეგ დავით ხაჩიშვილი. მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ბატონო მინისტრო, მიგესალმები თქვენ გუნდს, მადლობას მოგახსენებთ ვრცელი და საინტერესო მოხსენებისთვის. Პირველ რიგში მსურს მადლობა გითხრათ იმ პროექტისთვის, რომელსაც განახლებული რეგიონები ქვია. Სწორედ ამ პროექტის განხორციელება სრულდება გარდაბანში და ჩვენი მუნიციპალიტეტი ძალიან გალამაზდა. ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო საუკუნის პროექტად წოდებული ხუთი სოფლის წყალმომარაგების პროექტის ბოლო ეტაპი, რის შემდეგაც გარდაბნის ხუთ სოფელს სასმელი წყალი 24 საათის განმავლობაში ექნება. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება იწყება ქესალო ნაზარლო ვახტანგისის წყალმომარაგების პროექტის მიმართულებით. ვიცით, რომ ბევრი გამოწვევები არსებობს, მაგრამ მიმდინარეობს ამ არსებულ პრობლემებზე მუშაობა. აქვე მინდა გითხრათ ერთი პრობლემაზე. არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გარდაბანი ვახტანგისის საავტომობილო გზა, რომელიც სახელმწიფო მნიშვნელობისა სავალალო მდგომარეობაშია. აპირებს თუ არა ინფრასტრუქტურის სამინისტრო აღნიშნული გზის რეაბილიტაციას და როდის? აქვე მინდა გთხოვოთ, რომ აღნიშნე ვახტანგის ქესალო ნაზარლო ვახტანგის წყალმომარაგების პროექტი, ამაზეც რომ ინფორმაცია მოგვაწოდოთ კონკრეტულად, როდის დაიწყება სამუშაოების შესრულება. დიდი მადლობა. დავით ხაჯიშვილი, ფიდო ნინჯია. Მოგესალმებით ბატონო ირაკლი და დაგისვამთ რამ პირდაპირ კითხვას, კონკრეტულ კითხვას და თავ ნომერ პირველი კითხვა ჩვენ ქვეყანაში არის ინფრასტრუქტურის დაკავშირებით. ეს არის, როდის დასრულდება ავტობანი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წელს ვისმენთ ერთი და იგივეს, ხედავთ ნაწილობრივ შესრულებულ სამუშაოებს, თუმცა ფაქტია, რომ 2020 წელს დასასრულებელი პროექტი ჯერ კიდე ხორციელდება და თოთ ანდერსენ სტილში არ იმპასუხოთ და თქვათ სიმართლე, როდის დასრულდება სარფიდან წითელ ხიდამდე. ასევე როდის გაიხსნება ბათუმის შემოვლითი გზა, ხედავთ რომ ყოველ წელს 2 საათი ჭირდება სეზონზე ზაფხულში მოსახლეობას, რომ ჩაქვიდან ბათუმში მოხვდეს. ეს არის კატასტროფა, პირდაპირ მინდა ასე შევაფასო, იმიტომ რომ რეალურად ტურისტი ამის გამო, ადგილობრივი ტურისტი ერთ-ერთი პრობლემის, ამ პრობლემის გამო არ ჩამოდის ბათუმში დასასვენებლად. როდის გაიხსნება ხულო ზარზმის გზა? თქვენ აქ ილაპარაკეთ, რომ შეიძლება ეს გაიხსნას 24 წელს, თუმცა ყოველ წელს ამას ვისმენთ, 10 წელია უკვე ამაზე საუბრობთ, მაგრამ ფაქტია, რომ წელსაც და არც შემდეგ წელს სამწუხაროდ ეს გზა ვერ გაიხსნება. 2012 წელს ბიძინა ივანიშვილმა მესტიაში დაპირდა მოსახლეობას, რომ გაიხსნებოდა ლენტეხი-მესტიის გზა.
Gremde arari se zgza. Ce gizlet și apasotez, rogurți, politicul taglitobat. Imitorul, suhanet arșe izlebaș, ce apasotez. Santradia Grigoletis, gza, romezec, șvidasi milioni tai harja. Tu ai nahet rogur ce avarda hidi. Am monacuetse. Tu ai moițuiet, tu ce izlea da imatet. Mogindat, va tonele. Ozda, e sa. Moițuiet experte bi, dar mai interesez. Radko sa experte bi, radas cu nadade, sa mas na coșile bi, imitorul Tsunobia, Mosahle obistus. Asta e, ricot se mod, medicului procese bi, gamin terban, gamoițuia, și ne blobis procese și perheba, hidebista, guravis, taziane, bat, coen, asta e, moițuiet experte bi, tunca, radas cu nadade, sa mas na coșile bi, experte bi, Tsunobia, tremde, madloba. Alo, ჩვენ დაახლოებით 30 დეპუტატია ჩაწერილი კითხვისთვის 2:30-ა თითო კითხვაზე დაგეგმვისთვისაც დაახლოებით 1 საათი გაგრძელდება კითხვები, შემდეგ 3-დან 4-მდე გვექნება სავარაუდოდ შესვენება და შემდეგ უკვე გამოგძელეთ პასუხები. ფრიდონ ინჯია ხათუნა სამიც. Მოგესალმებით ბატონო მინისტრო, მივესალმები თქვენ გუნდს ბატონო ილია და აი ასეთი შემართებით და კვალიფიცირებული გუნდი რო ყავს მართლა სამაყოა. სამაყოა იმის რომ მაგალითად ის რაც ეხლა საუკუნის პროექტი მოხდა და რო გაიარო ეხლა აი მონაკვეთზე რომელიც აშენდა ძნელია სიამაყე არ სიამაყით არ გაიაროს ეს გზა. Ისეთი რაღაც გაკეთდა. Ნუ თქვენ გერგოთ ესა დროის მონაკვეთში გაგეხორციელებით და წინვალეთ გაახორციელეთ. Clame mai interesant, ica ai gasten gzaze, ai risarat, ce s-a rebebiat, ai risarat, eseni albata, sam tau rebeli ikneba. Da, tu ai risarat, mirebulia esnaceli, tu ikneba, ai risarat, samușavebi, romnici, dam tau rebeli. Ezerti, meore. Mai interesant, si s-o, ehla, regiune biroavi, o, same greu, regiune, cu alaze, da, ce-a gruat pe ce neba me, da, i care se teti proiecti, martuili, le bardesc gza. Mi-am contat, kit, hoada, spune, premier ministru, da, țina de ghiararis, mie sal me baisit, da, ragaz, proiecti tanaris, da, kiton, ganuitarebis, am, sacurdorto, zonis, ganuitarebis, magram, gza, mai inzga sa ketebelia, da, isus, da, ati kilometri, da, hoce, izleba, ragaz, în cazul და ერთი ნახევარი მაინც გაკეთდეს რაღაცნაირად ეხლა ისეთი მოცულობები გაქვთ თქვენ რომ ალბათ ეს შესაძლებელი იქნება და მეორე ბადაუშალა ნახევარი წუთი რომ დამიმატოთ ვერ მოვასებ ეხლა ეს საუკუნის გზა რომელიც არის ის ალბათ დამთავრდება იმ შემადგენელი ნაწილის რომელიც მიდით წავა საშომხეთისკენ, აზერბაიჯანისკენ, ჩრდილოეთში და ალბათ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის, სტრატეგიული მნიშვნელობის გზა იქნება და ხუნდა დაითვირთოს ის. Ესე იგი ყველა კაპი, ყველა ლარი თუ რაღაც მოგება, უნდა მოიტანოს ამან და მოიზიდოს. Აი თქვენ როგორ მიგაჩნიათ? Is Romai aris proiecti, romnis inițiatori aris NATO-s kveqnis NATO-s tsevri kveqana Turketi es sami plus sami ro aris. Ai ik monatsileoba sakartvelos es momgebiani ikneba me finansurat vabob. Asulevnet. Საქართველოს ინტერესებიდან გამოვდივარ. ინტერესებიდან, რომ ხალხი უფრო მეტი მოგება მიიღოს, კეთილ უფრო ძლიერი გახდეს. Აი ამ ხრივ, შეიძლება რაღაც პოლიტიკურში რაღაცა იყოს, მაგრამ ეს მარტო მოგების მოგება კი არ არის. Ეს არის ქვეყნის ერთიანობის გამტკიცების და არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც თანდართულია ამას. მაგრამ პირველ რიგში მოგება, რომელიც ჩვენმა ხალხმა უნდა მიიღოს და ai tkveni khedva minda am Khatuna Samnidze Irapi Shatakishvili. Mogesalmebit. 21-e saukuneya 2023 წელი და ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრ ქალაქში და მუნიციპალურ ცენტრში დღესაც გრაფიკით მიეწოდება ადამიანებს წყალი, ელემენტარული. Საშუალო გრაფიკი არის 11-12 საათი, რაც დაბალი მაჩვენებელია დამეთანხმებით ყველა.
მიუხედავად იმისა, რომ მე-11 წელია მართავ ამ ქვეყანას, მაგალითად კასპში 6 საათით მიეწოდება მხოლოდ წყალი, ხაშურში დღეში 5 საათი, თელავში ნახევარზემეთ წყალი 4 საათით მიეწოდება და სია გრძელია, ბევრი რომ არ ვისაუბროთ. Ვიცით, რომ 2023 წლის ბიუჯეტში ამ მიმართულებით 520 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული და წელსაც 2024 წლისთვისაც მომავალშიც გათვალისწინებულია 530 მილიონი. Მიუხედავად იმისა, რომ იყო ანგარიში, მინისტრის მიერ წარმოდგენილი ანგარიში ამ თემაზე საუბარი და ტრიბუნიდანაც მოვისმინეთ, რომ ეს ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა, თქვით, რომ მაინც დეტალურად მოგვახსენოთ და გვითხრათ 2023 წელს რა გაკეთდა რომელ ქალაქებში კონკრეტულად, თქვით, რომ რაღაც 40,000 ადამიანს მანამდე საერთოდ არ ჰქონდა წყალი და მე მგონი ეს არ არის კარგი შედარებისთვის ან იმისთვის, რომ რაღაცა დადებითი ტენდენციები დავინახოთ. Კიდევ გამომიარო 21 საუკუნეა. ამიტომ გითხარით, სად დაიხარჯა ეს კონკრეტულად წელს და წინა წლებში რომელ ქალაქებს აქვთ 24 საათიანი წყალმომარაგება უკვე და როდის იქნება ისე, რომ თელს ქვეყანას ეს ელემენტარული საკითხი მოგვარებული ექნება 24 საათი წყლის მომარაგება უპრობლემოდ ამ ქვეყანაში, ისე რომ მომავალზე არ ვილაპარაკოთ ყოველთვის, თქვათ, რომ უკვე ამ ქვეყანაში, საქართველოში არც ერთი მუნიციპალიტეტი არ ფუნქციონირებს რაღაც გრაფიკით წყლით და ყოველას აქვს წყლის მომარაგების საშუალება უპრობლემოდ. მადლობა. ირაკლი შატაკიშვილი, ვლადიმერ კახაძე. Მადლობა, მოგესალმებით ბატონო ირაკლი, თქვენ ვრცლად ისაუბრეთ თქვენს გამოსვლაში ძალიან ბევრ მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე. თუმცა მიმდინარე იმდენი არის, ყველას ვერ მოიცავდით, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი ასეთი იყო ნორიო მარტყოფის და მიმდებარე სოფლების საცხენისი, ახალი სამგორის საცხენისი არ უკაცრავად, ახალსოფელი ვაზიანი, ახალი სამგორის წყალმომარაგების პროექტი. ეს ისტორიული მრავალმილიონიანი პროექტი არის და როგორც ვიცი, მომავალ წელს უკვე დასრულდება, ამჟამად გამრიცხველიანება მიმდინარეობს. ამასთან დაკავშირებით რო გვითხრათ უფრო მეტად დეტალურად, თუ კი ვინმე იქნება ადგილზე ნამყოფი, თავის თვალით ნახავს თუ რა მასშტაბის სამუშაოები სრულდება, მაგრამ შეიძლება სკეპტიკურად განწყობილმა ოპოზიციის წარმომადგენლებმა ამ საკითხთან დაკავშირებით სასპეკულაციოდ გამოიყენოს და ამიტომ განმარტება, რომ გაგვიკეთოთ თუ შეიძლება. მეორე მინდა ასევე გკითხოთ რუსთავის და თბილისის დამაკავშირებელ აი 3 კილომეტრიან მონაკვეთზე ავტობანისა, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, მან და არის რთული ინჟინრული გადაწყვეტილებები გამოწვევა, მაგრამ როგორც თქვენ ისაუბრეთ, გადაწყვეტილება უკვე მიღებულია ამასთან დაკავშირებით, აქაც დამატებით, აი ბიუჯეტირების ნაწილი როგორ გაქვთ გათვალისწინებული და დაგეგმილი ეს როგ გითხრათ. Და ასევე ბატონმა სავალანმა, ჩემო კოლეგამ, გარდაბანი ვახტანგისის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციაზე ისაუბრა და რუსთავი გარდაბანი, ეს ერთი კვანძი არის, რუსთავი გარდაბანი, გარდაბანი ვახტანგის და ეს მონაკვეთიც სარეაბილიტაციო ხომ არ გაქვთ გათვალისწინებული, ამაზეც რო 2-3 წუთით გვითხრათ. მადლობა. ვლადიმერ კახაძე, ეკა სეფაშვილი. მოგესალმებით. ერთი შემოვნება იყო ამის მოსმენა, რომ ესა ტრიბუნასთან დგას ადამიანი, რომელმაც ყველა წვრილმანი იცის, იმიტომ ის ყოველდღიური მისი გამოწვევა არის თავის გუნდთან ერთად. მე მინდა მადლობა გითხრათ ამ დეტალური ანალიზისათვის და ყველა იმ ადამიანს ვუთხრა მადლობა, რომელიც ამ პროექტებში მონაწილეობს ყველა დონეზე. ისინი თავის ცხოვრებას მომავლისათვის იმენახეს თავისთავად და ყველა შეუძლებელი და ახალი დაწყებული სამუშაოებისაც იქიდან უკვე გამოსული პროფესიონალების ჩართვით ყველას მადლობას ვუხდი. ბევრი იქნება გასაკეთებელი და ყველაფერს წარმატებული იმდენი გამოსილება დაგროვდა თქვენ ცხოვრებაში თითოეულ დონეზე. ისეთი კარგი ურთიერთობები ჩამოყალიბდა სამეცნიერო პოტენციალის გათვალისწინების მიზნით საერთაშორისო გამოსილებს და თქვენ თვითონ უკვე გახართ ექსპერტები ახალი გამოწვევების დანახვისა და არსულების ზარზე. ეხლა მე ერთი მოგზალებული შეკითხვა მაქვს. ჩვენ თქვენ ყველაფერი ისეთი განმარტებულად კარგად მოაწოდეთ ჩვენ დღევანდელ თავკრულობას, რომ კითხვები შეიძლება არც დაიბადოს, იმიტომ ყველაფერზე იყო ნათქვამი. მე მაქვს ერთი კითხვა, რომელზეც არ იყო ლაპარაკი. ჩვენ გვაქვს ერთი ასეთი თითო სტრატეგია ეხლა. ეს არის ანაკლია. და მე წინა წელსაც სავსე ეს შეკითხვა. ეხლა გავიმეორებ ამას. სამტრედია და იქით აფხაზეთის მიმართულებით ამ კარგად გამოცდილების მქონე ადამიანებს გვაქვთ არა პერსპექტიული ხედვები, გვაქვთ არა საპროექტო დანიშნულების დავალებები გაცემული, აი ამ მიმართულებით იმ მაღალი ხარისხის პროდუქტის მისაღებად, რომელსაც ჩხაროსნული გზა ჰქვია 4-ზოლიანი და
tu ari amaze na pikri mitorom premieri skadazvotuleba chveni mtavrobis kleni gadazvotuleba tkveni aktivuri chartuloba imrets padebs imisatvis rom sakartvelos shua derebnis funktsias umagles donaze sheasruleps didi madloba eka sefashvili bejat zakhadze mogesalnobit patno ministro tkven akhsene tkvens gamoslashi sakartvelos rogor shua derebnis funktsiis შესახებ, თუმცა ალბათ კარგი იქნება საზოგადოებას უფრო ცელი ინფორმაცია მივაწოდოთ, რა ღონისძიებებს ახორციელებს და რა არის დაგეგმილი თქვენი სამინისტროს მიერ იმისათვის, რომ საქართველომ ჯერ უნდა უპასუხოს ამ ახალ გეოპოლიტიკურ ფუნქციას და რა შეიძლება მალე გაიზარდოს ჩვენი ქვეყნის პოტენციალი ამ მიმართულებით. მეორე ჩემი შეკითხვა შეეხება ისეთ საკითხს, როგორიც არის თქვენი სამინისტროსთვის, ანუ უბრალოდ იმ პროექტებისათვის, რომელსაც თქვენი სამინისტრო ახორციელებს, აი ამ პროექტებისათვის სათანადო კვალიფიკაციის მქონე კადრებით მომარაგების თემა. ანუ მე გულისხმობ უმაღლეს სასწავლებლებს და პროფესიულ სასწავლებლებს. თანამშრომლობს თუ არა თქვენი სამინისტრო განათლების სისტემასთან ამ მიმართულებით, რამდენად ხდება სტუდენტების გადამზადება, რამდენად აქტიურად ხდება სტუდენტებისათვის თქვენს კომპანიებში, თქვენს მიერ თქვენი სამინისტროს ქვეშ არსებული პროექტების განხორციელებისას სტუდენტების ჩართვა პრაქტიკულ სამუშაოებში, რომ მათ შეიძლება კარგად მომზადებული კადრები ყავდეს და ზუსტად პასუხობდეს ჩვენი ქვეყნის შრომის ბაზრის მოთხოვნებს ამ მიმართულებით. Და კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც მინდა რომ შევეხო, რადგან ოპოზიცია ძალიან ხშირად აღნიშნავს ხოლმე ხარჯების და ვადების შესახებ სამინისტროს გადაცდომებს, თუ შეიძლება საზოგადოებას მივაწოდოთ კიდევ ერთხელ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ტიპის კონტროლი ხორციელდება საქართველოს მიერ და რა ტიპის კონტროლი ხორციელდება საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების მიერ ამ თვალსაზრისით. მადლობთ. ბეჟან ზაქაძე, ზაზო მომინაზე. მოგესალმებით, ბატონო მინისტრო. მივესალმებით თქვენს გუნდს. Მე მინდა დავიწყო მადლობით. მადლობა პირველი იმისათვის, რომ გააცოცხლეთ ტყიბული. მადლობა იმისათვის, რომ ძალიან კიდევ უფრო გალამაზდა ბაღდადი, თერჯოლა, ზესტაფონი. მადლობა ყოველივე ამისათვის. ბატონო ირაკლი, როდესაც არჩევნები ტარდებოდა, მოსახლეობას უხსნიდით და პირდებოდით და ვაკეთებდით, რომ ეს გზა, რომელიც გაიხსნებოდა, სიხარულსული გზა, და დასრულდებოდა, სულ სხვა ეპოქაში ცხოვრობდა ქვეყანა. Და ნამდვილად ეს პროცესი ბოლო დასკვნით ეტაპზეა და გახარებულია ხალხი იმისათვის, რაც გაკეთა და რაც უკვე გახსნილია. Და მადლობა კიდევ ამისათვის. მაგრამ არის პრობლემები, რომელიც ამ გზამ გამოიწვია გარკვეულ წილად. ეს არის შროშაში, ისტორიულად საუკუნების განმავლობაში იქ თიხის ნაკეთობათა სავაჭრო ცენტრი, რომელიც აცდა იმ ტერიტორიას, სადაც ცენტრალური გზა გადიოდა. რას აპირებს თავრობ ამასთან დაკავშირებით? ძალიან ვთხოვთ, რომ იმიტომ რომ მოსახლეობა ამას ელოდება და მე წამს, რომ ეს საკითხი დადებითად გადაწყდება. უამრავი თემაა და თქვენ ხელმძღვანელობთ სამინისტროს, სადაც საქმე იწყება და არასოდეს არ სრულდება. მე მეორე საქმე იწყება, კიდევ სრულდება და კიდევ ასე. ამიტომ ბევრი ეს საქმეები, დიდი საქმეები, ყოველთვის წინააღმდეგობითია საქმე, სავსე და ამიტომ გისურვებთ ამ წინააღმდეგობის წარმატებით გადაწყვეტას თქვენ და თქვენ გუნდს. მადლობთ. ზაზა ლომინაძე, ნატო ჩხეიძე. მადლობა ბატონო შალვა, მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მოგესალმებით თქვენს გუნდს. Მადლობა თანამშრომლობისთვის, რასაც წლების განმავლობაში წევთ და თანამშრომლობთ მაჟორიტარი დეპუტატები. Ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც აქ გზამდებით და მთელ თქვენ სამინისტროს. მინდა აღვნიშნო, რომ მნიშვნელობა აქვს ძალიან დიდი ჩვენს სამაჟორიტარო უბნებში თქვენთან თანამშრომლობას და არაერთი და არაორი პროექტები გააკეთეთ და მინდა ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა გითხრათ პირველი ავტობანისთვის, რაც გაკეთდა აღმოსავლეთ დასავლეთ მიმართულებით, საუკეთესო ავტობანი და ჩვენი საქართველოს მოსახლეობის არაერთმა ადამიანმა თავის თვალით ნახა დღისიც თუ ღამით რა როგორ იდეალური პირობებია გადაადგილებისთვის. მეორე მინდა როგორც ქუთაისის მაჟორიტარს მადლობა გითხრათ ოლიმპიური აუზისთვის,
Kutaisis, șesasculele gzis, grăcodebuli buhnarist, prispona cu etistui, da, arăti da, ori proiecti, da, scuenga na horcieleț, levandel celz, da, i se tipcire biugite, ni ca la kebistui, stroboli, kutaisi, da, kvenim harda cerab, nișelovani, ihu, aris, da, ikteva buda. Eharat spinda, kider, tchel, ceni, am obcevlebis, tchovna, tchua, esari. Ertetii tavari gamotul a dat, când cuvântul se nebași, beurii s-au obrit, am istalul baze, s-ar inagavsa, prelus gomare uba, kutaiși, dar unagava ca tot momul, slepși romi, ertel da samu da mot boguardes, da, meore sa kithi, kide ertel minda augunișnu, ce n-ar ertel kuentan tavrobas, stonezec, cui s-au obria, rogor picrop, rogor rodis ševzlep, ce n-ar ertim raval funcțiuri, sportul sa sahle, culturul da sa se buleba, to e sa concertul, dar bazi romanic, sa si soț hlote sa. Ciroveva, ce este calac, scutai, romanic, n-am duilat, ce n-i tchovna, roier toblivat, tchovendam, taurobam, ertat, vimușa, utap, sakit, se rogur, se ilebe, sakit, kadam, scutat, romanic, n-am duilat, da, am șoenebda, are ert, tchovn obiect, scuer, ciroveski, kideverti obiecti, da, boemate, bebi, n-am adloba, githrat, sarmate, bebi, gisurvot, omoval, ce ți tchovn, didi, madlo. Na to, ce haidze, tariel, na kaidze. Gmatlobt, mogesalmebit, batonu ministro, amas cinat chems shekitvaze bazaletistvis infrastrukturis moțesrigebis shesakheb, premierma brzana rom proekti mushavdebao, ekonomikis ministrma veraperi mitkhra, am proektis shesakheb ikneb tkuen ganmartot, premieris mier daanonsebuli bazaletistvis infrastrukturis moțesrigebis proekti ra etapsia, ra ghirebulebisa, rodis daiqeba samushavebi da rodis დასრულდება. Თქვენს მოხსენებაში გიწერიათ, რომ აბაშის რკინიგზის სადგურის სრული რეაბილიტაცია მოხდაო. Როდის გვექნება ბედნიერება, წავიკითხოთ, რომ ნიქოზის რკინიგზის სადგურის სრული რეაბილიტაცია მოხდა. Მოგესალმებით, რომ ნიქოზი არის საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფელი, კიდევ ბევრი სოფელია საოკუპაციო ხაზის მიმდებარე და იქ მაცხოვრებლებს, რომ განსაკუთრებული ყურადღება და თანადგომა სჭირდებათ, ეს არ უნდა გესწავლებოდეთ არავისგან. ბატონო მინისტრო, რატომ ვერ ხდება, რომ ახალ პროექტებს როდესაც შეიმუშავებთ, იქ ისეთი პროექტები იყოს, სადაც მიწისქვეშა საკომუნიკაციო გვირაბებიც იქნება დაპროექტებული, რომ ყველა სახის ხარვეზი იქვე ამოიღებს ამ გვირაბებში და აღარ იყოს საჭირო ასფალტის წამდაუწყონ გადახრა და მოსახლეობის ძალიან შემაწუხებელ მდგომარეობაში ჩაყენება და ბოლო შეკითხვა სამტრედია გრიგოლეთის ხიდი რომ ჩაინგრა რა გამოიკვლიეთ რა დაადგინეთ რისი ბრალი იყო ეს არაზუსტი პროექტის არაკვალიფიციური მუშახელის უხარისხო მასალების თუ ყველაფერისა ერთად და რასაპირებთ ასეთი ხარვეზების გამოსასწორებლად გმადლობთ ვიდრე შემდეგ Ce cât jos se gădăvat, da, ce gaf se nătură, Marcelus, care îl străi în șeget, ce s-a niște auzit o pelipța. Da, am ții, s-a gearul scolis, m-a stau lui blebi, dar asta tavare, m-a stau lui blebi, gust, cum nu-i îndres, ala mecida, nu e ca lui. Vidi, m-a dobar, m-a uhudit. Baton Tariu, dacă ai ții. Mogesalmebit, batono ministro, mogesalmebit, kolegebo, pirmel rikshi gilotsavt im mishnelovani gzis gakhsnas 27 kilometrian, romelis am monaketshi gaikhsna da chemti zalyan mishnelovani, imtom qovel kviras mitsebs Batumshi gadaadgileba da albat upro komfortshi momitsebs siaruli. Me chemi kitkva saertot gasul tselsats gagakhsenebt iqo mishnelovani erti ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა ხულო ზარზმის გზის მონაკვეთი. Გასულ წელს თქვენ პირობა დადეთ და თქვით რომ ეს გზა 2023 წლის ბოლომდე დასრულდებოდა. Დღეს ახსენეთ რომ გაჭიანურდა ამ მიმართულებით მუშაობა და სამწუხაროდ ის მონაკვეთი რაც პრაქტიკულად ხულოსთან ბეშუმამდე ბეშუმიდან გოდერძამდე მიმართ წელს პრაქტიკულად არავინ არ მუშაობდა, რეალურად არ ჩანდა რომ ვინმე მუშაობდა. Plus amas is, ეგრეთ წოდებული გაბიონები, რომელიც გაკეთდა იქნა, ფაქტობრივად დაინგრა, მაგ იყო საუბარი, რომ არ ჩევა იყო, რომ კედლები ჩამოსხმული იყო და არა გაბიონებს, ესეც ცალკე პრობლემა. Და მეორე, რატო ჭიანურდება ეს პროექტი? Ანუ
მთელი ამ ხნის განმავლობაში 2020 უნდა დამთავრებულიყო 21-ში რა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის და მინდა რომ ამაზე მივასუხო და მეორე. ზამლეთი ხაზირის მიმართულებით 7 კილომეტრანახევრიანი გზა არის. ეს მამისონიე ერთი პროექტი არ გაიკეთათ. მეორე პროექტს კიდე რატო აძლევს რომელიც არ ასრულებს ამ პროექტებს? ანუ რატო ვერ ახდენთ პრაქტიკულად იმ კომპანიების გარიყვას ამ სივრციდან რომელიც პროექტებს არ ასრულებს ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ ეს მამისონს ეგრეთ წოდებულ ამ კომპანიას ჰქონდა ხულოს 5 ხულოს არის 5 კილომეტრიანი მოძრის მონაკვეთი რომელიც ვერ შესრულდა და შემდეგ სხვა კომპანიამ დაასრულა ესა და შესაბამისად შეიძლება ნახევარწამ დამიმატო. ხო, ანუ რა ამ გზის მონაკვეთსაც 2021 წელს უნდა დასრულებულიყო ფაქტიურად ეს ზამლეთი ხაზირის მიმართულებით, გასულ კვირას ვიყავი მაგალითად და საშინელება არის უბრალოდ ზაფხულის პერიოდში გადაადგილება რომ ამდენად საშინელებაა, ზამთრის პერიოდში იცით ალბათ ხულოს რელიეფური და ზოგადად ზამთრის პირობები როგორ მოხდება, რამდენიმე სოფელი პრაქტიკულად მოწყვეტილია სამყაროს. როგორ შეიძლება ამ ყველაფრის გამოსწორება? მინდა ამაც პასუხი. მადლობა შემდეგ შეკითხვას დასვავს ბატონი შალვა კერესელიძე. გამარჯობა ბატონ მინისტრო. სამი შეკითხვა მექნება თქვენთან. მინდა დავიწყო პირველი ქალაქ ცხეთაში შესასვლელი ახალი ხიდის მშენებლობასთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რომ ახალი ხიდი უწოდოთ მას, იმიტომ რომ 21 წელს უნდა დასრულებულიყო ჯერ ამ ხიდის მშენებლობა, მერე თქვენ თვითონ შარშანძანეთ რომ გასულ წელს უნდა დასრულებულიყო, აგერ 23 წელიწადი მიილია უკვე თითქმის და კვლავ გაჩერებულია და სამუშაოები არ არის დასრულებული. როდის დასრულდება, რა ხდება ამ ხიდთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რეალურად ცხეთაში უკვე მუსირებს აშკარად აზრი რომ მიზეზი არის რაღაც კორუფციული გარიგებები და მიზეზი არის ასევე ის, რომ არსებობს რაღაც ბურჯებს შორის ცდომილება, შეცდომა დაშვებული, რომელსაც ჭირდება კიდე დამატებითი თანხები და დამატებითი ასე თქვა საინჟინრო სამუშაოები. მეორე შეკითხვა ეს ეხება ასევე ქალაქ ცხეთას მორატორიუმის საკითხს. აგერ უკვე თითქმის 10 წელი გავიდა, რომ ქალაქი შებოჭილ რეჟიმში და მორატორიუმის რეჟიმში ცხოვრობს. და აი ამ პროცესმა რეალურად წაახალისა და ხშირია შემთხვევები უკანონო ასე თქვა მშენებლობის და დარღვევის. რამდენი ხანი უნდა იყოს კიდევ ეს ქალაქი ასეთ რთულ სიტუაციაში და როდის გადაწყდება ცხეთის მორატორიუმის საკითხი? და ასევე გორის გეგმასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 17 წელს დაიწყო და უკვე დასრულებულია გეგმაზე მუშაობა, მაგრამ სამწუხაროდ ათ გორის გეგმის მიღება არ ხდება და როდის გადაწყდება და მოხდება ასე თქვა გორის გეგმის მიღება და ძალაში შესვლა. და მესამე საკითხი ეს ეხება საქართველოს სამხედრო გზაზე მდებარე დიდ დასახლებას, დაბაჟინვალს, რომელიც დუშეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე შედის, ტერიტორიაში შედის და იქ არსებობს ძალიან დიდი პრობლემა ასე ვთქვათ კოლექტორთან დაკავშირებით. ამის შესახებ 2021 წელს პროექტი გაკეთდა, უნდა დაწყებულიყო, თუ შეიძლება დამიმატეთ ბატონ თავმჯდომარე ცოტა დრო. უნდა დაწყებულიყო სამუშაოები 2021 წელს, უბრალოდ ერთი მიზეზი იყო რომ GVP-სთან უნდა შეთანხმებულიყო პროექტი, მაგრამ არ დაიწყო არც 21-ში, არც 22-ში. რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით, ხო ვერ გეტყვით, როდის დაიწყება ან თუ საერთოდ დაიწყება ეს ამ პროექტის ასე ვთქვათ სამუშაოების განხორციელება? იმიტომ რომ ურთულეს პრობლემებს უქმნის დაბაჟინვალში მცხოვრებ მოსახლეობას, აი ურთულეს პრობლემებს, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, და ამას ემატება კიდე ტურისტებისთვის არის საუტანელი სიტუაცია. მადლობა. ბატონი ალექსანდრე მოწერილია. მოგესალმებით. მე დავიწყებ ლებარდის საკითხით. მოგეხსენებათ, ლებარდის განთარების განაშენიანების გეგმა გიორგი გახარიას დავალებით დაიწყო, დასრულდა და ჩემი ერთგუნებულად მუშაობის პერიოდში ჩვენ საჯარო განხილვაც მოვაწყვეთ, ქალბატონი მზიაც ბრძანდებოდა ამ განხილვაზე და გახსოვთ ალბათ მოსახლეობა როგორი ენთუზიაზმით შეხვდა.
ჩვენ ამავე პერიოდში დაახლოებით 7 კილომეტრამდე გზაც დაიგო ლებარდის მიმართულებით და არსებობდა გეგმა, რომ შემდგომში გაგრძელებულიყო და ხიდები, რომელიც არის ლებარდემდე მისასვლელად, ეს ხიდები ყოფილიყო აღდგენილი. მე მაინტერესებს რა მდგომარეობაა დღეს, რატომ არ ხდება ამ ხიდების რეაბილიტაცია. რა თქმა უნდა, მესმის, რომ ლებარდის როგორც კურორტის ათვისება ასე მარტივი არ არის, თუმცა ეს არის ერთადერთი ალბათ კურორტი, რომელიც უკანონო მშენებლობებით არ არის დამახინჯებული და ეს არის უმნიშვნელოვანესი საქართველოსთვის, სამეგრელოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი კურორტი, რომელსაც აუცილებლად ჭირდება განვითარება. შემდეგი საკითხი მე მინდა ასევე მარტვილს უკავშირდება. ეს არის შემოვლითი გზა მარტვილის ცენტრის განტვირთვისათვის, საჭიროა ეს გზა, სავალდებულოა. პროექტი გაკეთებულია, ჩემს დროს არის გაკეთებული, როდესაც მე რწმუნებულად მუშაობდი, და მაინტერესებს როდის განხორციელდება, რომ მარტვილის ცენტრი განიტვირთოს მძიმეწონიანი ავტომობილებისგან. ამავე დროს მარტვილის ქვედა ზონა, რომ დაუკავშირდეს მარტვილის ზედა ზონას, რესპუბლიკური დაქვემდებარების საბჭოთა პერიოდიდან არსებული ეგრეთ წოდებული შკან ის გზის რეაბილიტაცია საჭირო, გთხოვთ დამიმატოთ დრო, და მასთან ერთად სოფელ თარგამეულის გზის რეაბილიტაციას. ესეც მაინტერესებს, თუ არის საშუალება, რომ განხორციელდეს ეს პროექტები. ასევე მინდა წალენჯიხის რაიონს შევეხო, სადაც სკურის გზა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ბევრჯერ ჰქონდა ამ თემაზე საუბარი, ბატონ ილიასთანაც ჰქონდა, მაგრამ არ გვეყო იმ პერიოდში დაფინანსება. ეს მნიშვნელოვანია სკურის გზა წალენჯიხის განვითარებისთვის და ასევე წალენჯიხაში წყალარინების სისტემის გასაგებია. ბატონი როსტომ ჩხეიძე, აი უკაცრავად ბატონი დავით კირკიტაძე. კირკიტაძე არ არის, შენს მიუჭერ და გადავიტანო წყომხარს. ბატონი როსტომ ჩხეიძე, ბატონო მინისტრო, თქვენს ანგარიში აღნიშნავთ, რომ რეაბილიტაცია ჩაუტარდა 730-ზე მეტ შენობას, აქედან 40-ზე მეტი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. კარგი იქნებოდა არ დაკმაყოფილებულიყავით მხოლოდ ზოგადი აღნიშვნით და თვალსაჩინოებისათვის ჩამოგეთვალათ ერთი ნაწილი ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებისა და ისიც დაგერთოთ, რატომ მიანიჭეთ უპირატესობა პირველ რიგში მაინც და მაინც ამ ძეგლების რეაბილიტაციას. თორემ ბევრი მნიშვნელოვანი ძეგლის ბედი გვაღელვებს და იქნებ გვამცნოთ. სავალალო დღეში რომ არის და მიტოვებული გრემი, იყალთო, ვარძია, ჯვრის მონასტერი, შიოლა ღუდუშაურის კოშკი. როდის დაადგება საშველი მათ სარესტავრაციო სამუშაოებს? ან რატომ გადაწიეთ უკან მათი რეაბილიტაცია? ნაკლებ მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ ჩვენი კულტურისა და ისტორიისათვის, ნაკლებ საინტერესოდ ტურისტებისათვის, თუ სხვა რამ მიზეზია? მისახედია და დროულად მისახედი თრუსოს ხეობას. მის გადარჩენას პოლიტიკური მნიშვნელობას ენიჭება და ამიტომ თქვენი სამინისტროს ენერგიულად და დროულად უნდა ჩაერიოს, რათა მიეხედოს მთელი მხარეს, რომელიც წარმოგვიდგება შუა საუკუნეთა ყოფა ცხოვრების თავისებურ მუზეუმადაც, გარდა უშუალოდ საკულტო რელიგიური ძეგლებისა. რას აპირებთ? როგორ წარმოგიდგენიათ რა თანმიმდევრობითა და დროულობით ამ ყველაფრის მოგვარება? და კიდევ, თუ გაქვთ უკვე შემუშავებული გეგმა, ან როდის შეგეძლებათ მისი მომზადება? დრო არ ითმენს. გმადლობთ. ბატონ დიმიტრი ხუნდაძე. მოგესალმებით ბატონ ირაკლი, მიესალმები თქვენი გუნდის თვითონ წევრს, მადლობა საინტერესო მოხსენებისათვის. ძალიან ბევრი ინფორმაცია მოგაწოდეთ. ეხლა ადამიანს მართლა არ უნდა გინდოდეს დანახვა და ნუ არ დაინახავ იმას, რაც კეთება. არა და ეხლა რიკოთის პროექტი, ნუ მე ვფიქრობ, ეს საუკუნის პროექტია და თვალსა და ხელშუა იზრდება და სრულდება ეს პროექტი, და მე ვფიქრობ, ეს ქვეყნისათვის ძალიან დიდი წარმატება. კარგია კახეთის მაგისტრალი, სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობა ქვეყნის მასშტაბით, ურბანული განახლების პროექტები, მაგრამ
Acasă sunt amicot gulțpel, nu ar să văd probleme. Să ai acasă ca aici, că era laboratorul mis tema, magram acve, mechit fa sardau sau dresi, pitorul națiunilor lui, albat pasul fi țicne, ma ce mi amazerom. Sabed din rod, zale, intensiv rod, mi-mi dide areos, laboratorul tata ca și revit bușalba, tresați cu oameni, pentru că tata ca și revit comunicația, dar mi-i medimax. Rom arată o atitudine subire zgadăvă, tit laboratorul, să arăt, dau astrul de test, uite, calax mă exneba. Magram problema, rulmat, asebe, ce om des graișgherat, asta le dam istui ce aveți ele, am hot, m-a dubi istui saramara, m-a dubi zam sahure bulia, tu care ne-i martul, trebuie să mergem în bob, pozitivul reproiectului zgan forțele, bisa, hitan dacă și rebim, schetis. Am zis ce le hat, zale, beori comunicația cu onia, magram, ce de ghiaris igive, rom, eschidi arșendeba. Arada, hidi la dasul le bulia, oreta sunt stels, me mesmis, obiectul unde am făcut, mesmis, șemdec, Iko Garkovli, probleme pandemia sunt dacă au șirebi, am la scheli și ușala, magra pandemia m-a cea iara, invada m-a zga iara, este că de dau slubelia. Ehla, ki gamoc da, ramu de nume detalii. Magra, ragaț ce baș tabecele m-a ce saciu nebeli, ragaț se seti. A gansta maxrom, este detalii biares motalim, motalim, hot, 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 Da, ახლობი 150. Კიდევ გაგრძელებულია ახლა ვადა დეკემბრის ბოლომდე. Ძალიან ეჭვმეპარება რომ ამ ყველა პროექტი ასე გაწელილი და დაუსრულებელი ხერთვეში ვინმე დაასრულოს ეს. Პროექტ მოაქვს კითხვა, როდის გაგრძელდება? Რეალურად როდის გაგრძელდება მისი მუშაობა და როდის დასრულდება? Და თუ ეს მუშაობა არ გაგრძელდა, მაშინ ჩვენი ქმედება რა არის ამასთან დაკავშირებით? Ისე უსასრულოდ ვაგრძელებთ? Მე არ ვიცი ხა კონტრაქტორის ბრალია მომწოდებლის Ide cu argumentul. Bodi trata o șeve, că tu ozdati, kit, șe, kit, huac, ide, da? Da, sule, bag, ne baut. Da, sule, bag, ne baut. Ho, ak, bralul, zebla, mi-a tot chiar bindarom, mai zmai, vihaz, bralul, bagamu, am zeurot, magram. Tu ești vihaz, bralul, bit, keteba. Ar keteba, o profesora, dar am să sun la contest, tavi si adecvaturi, șe, să mă misi reacția, că pan proiectul meu da, sule, simi, te rog, simi, scule, s-a zis. Scheta, suveli de da calaki, e sare, ce s-a suveli, da calhia ma sucure. Stai, e ti informații, e spis, arfus un galțil de bit, gza, aris, de pormire buli, sau are situația ichne. Ai tot nume erab cu araia. Ok, sau am evit, bata nu era clim, eu sau am evit cu el scunț. Martat sunt mișnelovane și structuri schemzone la bagițe, ori mi martul e bit, ești cuit martul obis instituții ori gazilereba, dar martat sa se amu noi, sunt un decentralizație și cotrit. Zalem pe urina mea, sori na bige bit, meva în concepții scoalta cu anumele ce ertat, covite tane, ertat, ce vi mușaveți, da. Ești zalem mișnelovane, am eu rescurvis infrastructurul și proiecte, vi romă zis cu NS, urțelat, da, gutrupelat, i s-au obrit, da, mi zalem menișnea, ești gutrupeloba, im gamoțo obis națel și rat, m-am dat romeli sarsebo, surtul ebis națelșii, da, am putea prispunzi, zaliam niciuna domania, da, sasi harulu, da, bune brevia. Arcerti Adamiani, Ardar Čeba Sakartveloši, Albat Gulgrili, Rikotis im Sasharulu Ambotan Dakav Širebitrom, Eskza Kajsnada, Mojem Sahure Bara Martu Sakartvelos, Arame Cajta Šoriso Beur Vizitor, Turistu, im Adamian Cvinc Kajuli Samgzazida, Megi Surert, Carmate Bebs, Momovalši Cratmaunda, Am Mimartulebit. Me seti, Da, sa e tot, bagebi, scolebi, titoeuli, sakme, romelic, ketteba, aris, alien, zurpas, jesim, cola prisponzerom, tkuen arhart, ishali supleba, da, madluba, uercen arhart, ishali supleba, romelic, ert, șenobas, at džersnis, ert, gzat, kecils, as džerapi, areps, da, mere televizii, toz da, otrisati, apri, aleps, esaris, hovel, dreuri, romișe, de ghida, zalem, isa salme, belia, me, ert, kitwas, tot adromak, da, amito, ert, kitru, ce moi pagrebi. Și da, sakala, Cuxeptam, mimarteba și ra politica guekneba orietas, ozda otcel, smogesene bate zirita, tuit martelo bevis, sakme, magra mati biugete, bivșirea duere, revam, proces da cerchi de beuria, kalakepsi, iseti cucebi romeli, zara marto reabilitație, zara med, saerto di caspalte ara rida, da sagebia, misahedia, da, ami martule vitu, gegmaut, rames da, ert. Sasule minutuși.
Da, bogos, este că ora meze minda gutspeli madloba gitrat. Erti Europi sosda ertlamde campionatis girse uliciat arabistis, da, ziditurile gotkveni tana monatului obisda. A meore minda gutspelat gitrat madloba tkven, tkven zgunt, titoul adamian, suinț, showis tragedii zdrosi, cochartul idat, tkven dozda o trisati, hedab dita, zunob ditam harda cera stanat gomas, da, zalendidi madloba, amisus hoela. Bătrânul ministru, mă gîtuaram ac, mă văd tchona tu întân. Este ceva ergenici arsăvul stadion, sădat, este un mocmen de stadion, sădat, păușe bărdișul în pergurci răcșii. Stadionul de xutas meciare, drobetic am copit zoli. Oveni bărdișis dros. Armoi din genetic, i-a mhrind în baușe vidgana, i-a crebebian, ule bentavian, tanatolips, și zahile vidam hrnebebian, pa bi rez, mezuble bi arianic. Mimina, hovotrum, am sa ce se hrăd, tara sportul, curthit, mevici tu ai sportis, rece sportiari, meune vitru sportis, sa ministru. Tu ai se hrăd, am sa politicul, curthit. Da, sa ai hrăd, am sa hrăd, politicul, intero, rece comitet de conda, ganhilat, armoi din genetic, opoziția mea, da, opoziția mea, e tchvat da ucira, am sa hrăd. Proiecte, arăriz, zurian, de când am omorât, s-a umbrat David Scott. Da, ca o italistină, tori, a fost da, od Hitler, da, ușat, MGF-is, biuge, ce e sa hrăd. Chatul de trom, SRS srulia, de ergenetist, honda, srulia, sportul, samparos, honda, romelicic, zahania, șiratarie. Mi-am dat, didi malul bagada, ghihadot, ce am mecui, razagire, că te gesa obreda, sustat din azevar, gesat, da, am sucit, da, dar sunt nebuli, varom, am sakit, tu e tu, Gulian, a trimit, că mi-a trebuit, s-a sakit, hepse, s-a sakit, hepse, s-a sakit, hepse, s-a sakit, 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 s-a მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მიესალმებით თქვენს გუნდს. Მეც მადლობით დავიწყებ. ეხა ministri საათი ნამდვილად არ ეკუპა იმ პროექტების ჩაუნათოს, რომელიც თქვენი სამინისტროს მიერ განხორციელდა და წარმოიდგენია რა კოლოსალური სამუშაო უდგა თითოეული პროექტის უკან და განსაკუთრებით მინდა გამოვხო განახლებული რეგიონების პროგრამა, რომელიც ბატონი პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მხარდაჭერით დაიწყო და წარმატებით და მე როგორც გორის და კასპის მაჟორიტარი აღნიშნავ რომ აი ამ პროგრამის ფარგლებში განხორციელებული სამუშაოების შედეგად იესა ხეიცვალა ამ ქალაქებმა გურმას და კასპმაც, მათ შორის გურში სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა ცენტრალურ გამზირს, ძალიან მალე დამთავრდება ასევე ახალბაღის რეაბილიტაცია, კასპში ასევე ცენტრალური ადგილის რეაბილიტაცია მოხდა, სადაც მოეწყო სკვერები, განათებები, საფეხმავლო ბილიკები და ასე შემდეგ. Და აქ აღარ ჩამოთვლილი მათეულობით პროექტს, რომელიც ამ ორ მუნიციპალიტეტში განხორციელდა, მე ძალიან ახლახანს ჰქონდა არჩევნები, მოგესწონება ჩვალედური არჩევნები და თითოეული სოფელი მოვიარე. მონიშნული მაქვს მე საკითხები, რომელიც ეხება ზოგიერთ სოფელში წყალმომარაგებას, ასევე საგაზაო ინფრასტრუქტურას, გაზეფიცირების საკითხსაც და მე ამას წარმოგიდგეთ, უბრალოდ მინდა რომ მოსახლეობის თხოვნით რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი დავაყენო. ეს მათი სურვილია თავისთავად, ცხადი ხარ, ერთი სიმღერით სულხანსაბას იგავის არ იყო, სოფელი არავის არ აუშენებია და დარწმუნებულია რომ ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ გონივრულად ყველა საკითხი დარეგულირდება. ეს გახლავთ ქალაქ გორში ცენტრალურ ნაწილში არსებული ეგრეთ წოდებული ძველი საკოლმეურნეო ბაზრის ტერიტორიაზე რეკრეაციული ადგილის და გასართობის სივრცის მოწყობა. მოგეხსენებათ რომ ასეული ათასობით ტურისტი ჩამოდის ყოველწლიურად ჩვენს ქალაქში და ამ ადგილის რეაბილიტაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქის სამომავლო განვითარებისთვის. მეორე გახლავთ ასევე გორში ყოფილი ბამბეულის კომბინატის დასახლებიდან წმინდა წყლის დასახლებასთან დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობის საკითხი, რომელიც ასევე ქალაქის განვითარებას ძალიან წაადგება. ძალიან დიდი ხნის წინ იყო ამაზე მსჯელობა, მაგრამ მერე რატომღაც გაჩერდა. Amasii dat conștient că niște amenințări zdrăle n-am dulit carari. Dintr-un anumit an încă dacă avșii rebuleș, am proiectiz gând forțele băda tu amas mumuval și mi-a acționat pură dreba zălien cărgi ikneba. Asta e mișnulovania, calac gurși. Aha legzis monacoitiz găkete baromeli cert. Mișnulovania ce știu ni calac își dă avșii rebs. Autoban thanda amiti, cani muhte. Adam Gheorghe, ești că dăgemate tu cu ei tot gă controlul. Frate, asta strulebeli găcut.
Municipalitatea მოსახლეობის თხოვნა საცხოვრებელი აუზის მშენებლობასთან დაკავშირებით და სოფელ ხოვლეში იოანე ჯავახიშვილის სახლის რეაბილიტაცია, რომელიც არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში და ჩემი თხოვნა იქნება კულტურის სამინისტროსთან ერთად დავიწყოთ ამ საკითხზე დისკუსია და დიალოგი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ბატონი ანტონ ნოვოლაშვილი. მადლობა ბატონო გია. თავიდანვე მინდა გთხოვოთ ნახევარწუთის დამატება. Მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. Მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და თქვენს გუნდს ჩვენს რეგიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისთვის. პროექტირება და სამუშაოები მიმდინარეობს სხვადასხვა მიმართულებით, როგორიცაა სკოლების მშენებლობა რეაბილიტაცია, საბავშვო ბაღების მშენებლობა რეაბილიტაცია, გზების დაგება და სასმელი წყლებით უზრუნველყოფა. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის პროექტი განახლებული რეგიონების ფარგლებში შესრულებული სამუშაოები, რის საფუძველზეც ფაქტიურად რეგიონის ყველა ადმინისტრაციულ ცენტრმა შეიცვალა იერსახე, გახდა უფრო მეტად მიმზიდველი ტურისტებისთვის და ვიზიტორებისთვის. ბატონო მინისტრო, მაქვს რამოდენიმე კითხვა, რაც სასმელს ეხება და ასევე თხოვნა. ახალციხის მუნიციპალიტეტში, ქალაქ ვალეში მიმდინარეობს სასმელი წყლით უზრუნველყოფის სამუშაოები. ამ ეტაპზე მოსახლეობას ხალი მიეწოდება შეზღუდული და გაურკვეველი გრაფიკით. მინდა გთხოვოთ დეტალური ინფორმაცია არსებული სამუშაოების შესახებ. ქალაქ ახალციხეში არის ორი პროექტი. ერთი 24 საათიანი სასმელი წყლით უზრუნველყოფა და მეორე ეხლა დასრულდა ტენდერი დაახლოებით 42 მილიონის ღირებულების შიდა დაქსელვა. ამ ორივე პროექტის შესახებ მინდა გთხოვოთ ასევე დეტალური ინფორმაცია მიმდინარე სამუშაოების შესახებ. ბორჯომის მუნიციპალიტეტში სოფელ წაღვერში არსებული სასმელი წყლის შესახებ მინდა გთხოვოთ ასევე ინფორმაცია თუ როგორ მიმდინარეობს სამუშაოები და ბოლოს ახალციხის მუნიციპალიტეტში ქალაქ ვალის ადმინისტრაციულ ერთეულში ეგრეთ წოდებული მეორე შახტის დასახლებაში გვაქვს ძალიან რთული მდგომარეობა. აქ არსებული მრავალბინიანი სახლები აშენებული არის 50-იან 60-იან წლებში, რომელიც აშენებულია ხის მასალით, არის ფაქტიურად პობის და მის საძირკველიც არის საკმაოდ დაზიანებული. ანუ ეს ბინები ვერ უძლებს ორანაირ სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარებას. მთლიანობაში სრულად მოშლილი არის ასევე საკომუნიკაციო საშუალებებიც. ახალციხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ამას ვერ შეძლებს. ამიტომ მინდა გთხოვოთ თქვენ, რომ გამოყოთ შესაბამისი ჯგუფი, სამუშაო ჯგუფი და ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად მივიღოთ გარკვეული. საერთოდ თუ უნდა დავამატებინებ რა, ბევრი კი ვასრულებ, შეკითხვით გადაწყვეტილებები რაც მოსახლეობისთვის იქნება გარკვეული გადაწყვეტილება, რაც მოსახლეობას გაუმჯობესებს ცხოვრებისეულ პირობებს. მინდა ისურვოთ ბევრი წარმატებები და ისვა. დიდი მადლობა ბატონო ანტონ. ბატონი პატა მანჯგალაძე. მოგესალმებით. დავიწყებ ამ სამტრედია გრიგოლეთის გზის გზასთან დაკავშირებული პრობლემით. ეგრეთ წოდებული პირველი ლოტი, ანუ პირველი მონაკვეთი, როგორც თქვენ ეძახით, ხო? ორჯერ სხვადასხვა კომპანიამ დაიწყო მშენებლობა, ჯერ იყო უკრაინული კომპანია, შემდეგ იყო აზერბაიჯანული კომპანია, ახლა ამას სამუშაოებს ეწევა ქართული კომპანია და ერთ-ერთი გამოსვლის დროს ქართული კომპანიის ხელმძღვანელმა თქვა, რომ ამ კონკრეტულ ხიდთან დაკავშირებით მან არ იცის, რომელი ბურჯი რომელმა კომპანიამ გააკეთა, ხო? ანუ რაღაც გაუგებრობას აქვს ადგილი. ასევე თქვენ თქვით მანამდე, რომ მეშვიდე ბურჯთან იყო პრობლემა და შემდეგ მერვე ჩაინგრა, ხო? თქვენ ამბობდით, რომ მეშვიდე ბურჯთან დაკავშირებით არის გამოწვევები. რო გითხრათ ეს მეშვიდე ბურჯთან დაკავშირებით რა გამოწვევაზე იყო საუბარი და ასევე ეს მოხდა თებერვალში. თებერვლის მერე გავიდა 8 თვე. აი შეგიძლიათ გითხრათ წინასწარი, თქვათ, შედეგები, თქვათ, შესწავლის რა გამოვლინდა, ეს კორუფციის ბრალია, არაპროფესიონალიზმის ბრალია, მედეგობა რატომ არ იყო? მეც ყოფილვარ იმ ადგილას, მე სამტრედიდან ვარ წარმოშობილი, თანამდებობა ყოფილვარ მაგ ჩანგრეული ბურჯთან. ქვიშაკი არ გამოიშალა, ბურჯი ჩავარდა სამტენში, ანუ ბეტონის მედეგობის და სიმტკიცის პრობლემაც არის, როგორც ჩანს, ანუ ხარისხობრივად შესრულებული სამუშაოს პრობლემაც არის და 8 თვის მანძილზე
ცუდი რა არის პრობლემა რომ ადამიანებმა იცოდნენ რა მოხდა ამ ხიდან დაკავშირებით. მე ფიქრობ ინტერესი თქვენი უკვე აღარ არის. ჭკვიანი კაცი ხართ როგორც ჩა თქვენი ამ ხიდის გახსნა. იმიტომ რომ მე შვიდე თუ ინგრეოდა და მერვე ჩავარდა. რა გარანტია გაქვთ რომ დანარჩენი ბურჯებიც მყარია, ხო? თქვენ ინტერესი არაფერს არც ერთ შემთხვევაში არ არის. ახლა ის ხიდი რო გაიხსნას. პირდაპირ გეუბნებით, რომ შეიძლება დაგიჭირონ ამის გამო თქვენ რომ თქვენ თუ იტყვით რომ ეს ხიდი უნდა გაიხსნას. და ჯერდი ორ წელში უნდა აშენებულიყო ეს ხიდი. ეს გზა 10 წელი სრულდება და არ არის გაკეთებული. და დას გვეთქვით ამასთან დაკავშირებით როდის გაიხსნება ეს ხიდი? ქალბატონი ხატია დეკანოიძე. მადლობა. მე გავაგრძელებ იმ თემას, რამდენიმე კითხვა. ბატონო, წინასწარ გთხოვთ რომ დამიმატოთ თუ ასე ვთქვათ, გამითავდება დრო. გავაგრძელებ რიკოთის თემას. ჩვენ გქონდა ვცლად ამასთან დაკავშირებით კომიტეტზე მიმოხილვა და მე ვფიქრობ რომ დაზუსტებას ასე ვთქვა თქვენგან საჭიროებს. იქ კვლავ არის შეზღუდვა სატვირთო მანქანების, ანუ დიდი მანქანების და მათ შორის ხარისხთან დაკავშირებით უკავშირდება თუ არა ხარისხი და ამ ესე ვთქვათ დიდი ავტომობილების გადაადგილებასთან დაკავშირებით შეზღუდვა ერთმანეთს, ეს საინტერესოა. რისკები მოხსნილია თუ არა ბოლომდე? კიდევ ჩემ წერილს დავეყრნობი, რომელიც თქვენგან მე გამოგიგზავნეს და თქვენგან მივიღე, რომ არსებობს მეწყერსაშიში ზონები, თორემ ეხა ეს პროექტი რომ კარგია და გადაადგილებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ამაზე არავინ არ დავობს. აქ საუბარია იმაზე, რომ მათ შორის ჩვენ დობა არა გვაქვს, იცით თქვენ ჩემი მოსაზრება, თუნდაც იმიტომ რომ ექსპერტიზის ასე თქვა დასკვნას ველოდები წელიწადზე მეტია. ეს პირველი შეკითხვა. მეორე იქნება ბაობაბებთან დაკავშირებით, ბატონო, კლავ. ანუ რატო ხდება რომ ასე თქვა კერძო პირის საკუთრება უზარმაზარი ხეები გადაადგილდება და ძალიან ძიმე მდგომარეობაში აყენებს ჩვენს მოსახლეობას? თქვენ იცით რომ ჩაკეტილია მთლიანად ტრასები, ელექტროენერგია ითიშება შუქნიშნები, ამიტომ თქვენი მოსაზრება ხა თქვენმა კი მაშინ მითხარით რომ მე არაფერ შუაში არ ვარ, მაგრამ ვის მოვკითხო პასუხი? ანუ ბიზინა ივანიშვილის ბაობაბების გამო არის სერიოზული პრობლემა. ასევე მესამე კითხვა მექნება ქუთაისთან დაკავშირებით, ქუთაისის პარლამენტის შენობასთან დაკავშირებით. არის თუ არა მიღებული გადაწყვეტილება როგორ გააგრძელებს ეს მნიშვნელოვანი კარგი შენობა ფუნქციონირებას? გაქვს თუ არა ამასთან დაკავშირებით? და ბოლო შეკითხვა მექნება თანგია თუ შეიძლება? მადლობა. ყვარელთან დაკავშირებით თქვენ აღნიშნეთ რომ იცვლება ქსელი, მე სახლი მაქვს ყვარელში და მე მინდა გითხრათ რომ მოსახლეობა ძალიან უკმაყოფილოა იმით რომ პრაქტიკულად გადათხრილია მთელი ყვარელი. ამას არ ვამბობ რომ ქსელი არ უნდა გამოიცვალოს, უნდა გამოიცვალოს, მაგრამ კომპანია რომელიც აწარმოებს ამ სამუშაოებს არავითარი ვალდებულება და ანგარიშვალდებულება მოსახლეობის წინაშე არ აქვს. ამიტომ მეც ვარ ის ადამიანი რომელიც დაზარალებულია, წყალი ჩემთანაც ძალიან ცუდად არის, მაგრამ ასევე არ არის კონტაქტი ამ კომპანიას და ადამიანებს შორის. და ბოლოს, ბატონო მინისტრო, თქვენ გიზით ქალი 1 2 და მექნება შეკითხვა თქვენი სამინისტროს წარმომადგენლები, რა პოზიცია გექნება? შემდეგი შეკითხვა, ბატონი რაღაც საკითხთან დაკავშირებით მაგ თემაზე ვილაპარაკეთ, უკვე კიდე გავაგზავნოთ თუ გნებავთ, მაგრამ არსებობს შესაბამისობა რაღაც გარკვეულ თემებთან მიმართებაში, უნდა ვიყოთ ცოტა აკურატული. ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. მოგესალმებით ბატონო მინისტრო, მივესალმებით თქვენს გუნდს, კოლეგებს. მართლაც ძალიან დიდი პროგრესი აქვს საქართველოს განცდილი და ინფრასტრუქტურული განვითარება, რეგიონალური განვითარება, ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი და ჩვენ დღეს მართლაც გვიწევს იმ საკითხებზე საუბარი, რაზეც სულ რაღაც 5-6 წლის წინ შეიძლება ოცნებაც კი ცოტა რთული იყო. ერთი ესეთი ორი კონკრეტული შეკითხვა მაქვს. ერთი განსაკუთრებულად ეხება ახლა კახეთის მიმართულებით ძალიან კარგი საგზაო მნიშვნელოვანი
წინსვლა გვაქვს, არის მონაკვეთი კახეთის გზატკეცილი, ანუ აეროპორტის ტრასიდან ვაზიანამდე, ანუ ლილოს მონაკვეთი, დაახლოებით 7-8 კილომეტრიანი ეს ქალაქი არის, არ არის, ასე ვთქვათ, ქალაქის საკუთრება მართალია, ამ 7 კილომეტრიან დაახლოებით მონაკვეთზე 6 შუქნიშანი გვაქვს და ანუ ჩვენ შეიძლება ჩხაროსნული გზით თელავში მართლა 1 საათში ჩავიდეთ და აი ამ მონაკვეთის გავლა როგორც წესი დაახლოებით 20 წუთი სჭირდება ხოლმე, მითუმეტეს თუ ცოტა პიკის საათს ემთხვევა. ხო არ არის ამ მონაკვეთის გვერდზის ავლის რაიმე გეგმა რა პერსპექტივაში ხო არ ხედავთ, როგორ შეიძლება რომ უკვე აეროპორტის გზიდან დაწყებული ბოლომდე გზა იყოს ასე ვთქვათ უკვე გამართული და აქ თქვენს აღნიშნეთ და ხშირად აღინიშნება ეს საკითხი. ანუ კომპანიები, რომლებიც არაკეთილ სინდისერად მუშაობენ, არასათანადოდ ასრულებენ თავის სამუშაოს, თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ხო არ ხედავთ რომ რა რეფორმა შეიძლება გატარდეს იმ მართულებით, რომ ან საკანონმდებლო მხარდაჭერა ხო არ არის საჭირო, ან მთავრობის სხვა გადაწყვეტილება, რომ ახლებური მიდგომები შევთავაზოთ, რომ ამ კომპანიების მუშაობა გავხადოთ უფრო კონკრეტული, უფრო ეფექტური და შედეგი მოკლედ მიიღოს ეკონომიკამას, ბიზნესმას და რა თქმა უნდა იმ პროექტმას, რომელსაც ისინი ემსახურებიან, იმიტომ ხშირ შემთხვევაში პროექტის არის, ხედვაც არის, ფულის გადახდილია, თითქოს ინდომებს სახელმწიფო ადგილზე თუ ცენტრალური ხელისუფლება, მაგრამ აი კომპანია ვერ მიყვება ხოლმე საქმეს, ხელის გაშვერა არ მინდა, მაგრამ ალბათ ამ მიმართულებითაც რაღაც გარკვეული პოლიტიკა უკვე არის, რომ გასატარებელი. ბატონი რომან გოცირიძე. მოგესალმებით. ძალიან უცნაურია, რომ მადლობებით იწყებთ იმის გამო, რომ თურმე რიკოთის რაღაც მონაკვეთი გაიხსნა. რა არ უნდა გახსნილიყო? 2020 წელს დასამთავრებელი პროექტი 2023-ში ნაწილობრივ მაინც არ უნდა გახსნილიყო? რიკოთი კი არა, სამტრედია გრიგოლეთის გაიხსნება, რომელიც 2013 წელს დაიწყო. 3 წელიწადში უნდა დამთავრებულიყო და 10 წელია სურამის ციხესავით დაუმთავრებელ ნაგებობად დგას. და ერთ დროს ესეც გაიხსნება, მერე მიხვალთ გადაჭრეთ ლენტს და იტყვით სამტრედია გრიგოლეთი გავხსენით. ოღონდ ეს სამტრედია გრიგოლეთია, რომელიც დროულად გახსნის შემთხვევაში დაждდებოდა 227 მილიონი ლარი და ამ ახალი ბიუჯეტით, რაც პარლამენტში შემოვიდა, მის დამთავრებას დაჭირდება 902 მილიონი ლარი. ყოველი გადაცილებული დღე, წელი ნიშნავს ეკონომიკისათვის ზიანს, ადამიანებისათვის დისკომფორტს, ნიშნავს კორუფციას და დაკარგულ ხარჯებს. 700 მილიონით არის სხვაობა და საოცარი რამე ხდება. თქვენგან მივიღეთ პასუხი, ერთი ხიდი რომ ჩაიგრა რიონზე, ექსპერტიზას აწარმოებს სამხარაოლის ეს ბიურო. 8 თვის განმავლობაში ერთი ბოძის ექსპერტიზა გაგებულა. უცხოეთში ვინმე ვერ დაიქირავეთ და ვერ ჩამოიყვანეთ, რომ გააკეთოს დასკვნა რა მოუვიდა ამ ხიდს. ეს არის ერთი მაგალითი. ინფრასტრუქტურის 7 მინისტრი შეიცვალა. აქედან ვერც ერთის გვარს ვერ დაგვისახელებს, აი ჩვენი მაყურებელი, ვინც ამას ისმენს და ნახევარ რომ დეპუტატებმა გვარებიც კი არიცენ, მეშვიდე ხარ თქვენ. ვინმე პასუხი აგო იმ საშინელებებზე, რაც ხდება? 100 მილიონი მარტო მოიპარეს სამტრედია გრიგოლეთზე იმ ალტკომმა და სხვა კომპანიებმა. 23 მილიარდი დახარჯა მხოლოდ თქვენმა ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 11 წლის განმავლობაში. ეს არის იმაზე მეტი, ვიდრე ერთი წლის საქართველოს ბიუჯეტი. ამ 11 წლის განმავლობაში 15 მილიარდი არის გასაშვალებული ერთი წლის ბიუჯეტი ქვეყნისა. თქვენ 23 მილიარდს ხარჯავთ. ყველა პროექტი არის გადაცილებული. იგივე რიკოთზე რომ ამბობთ. რიკოთი რომ დასრულებულიყო დროზე, ეღინებოდა 3.1 მილიარდი. დღევანდელი უკვე ხარჯაღრიცხვით იზრდება 3.6, 559 მილიონი ლარით მეტი ჯდება. 559 მილიონი ლარი. ქავტორ ბაია კვიციანი.
მოგესალმებით, ბატონ ირაკლი, მივესალმებით თქვენ გუნდს. Ძალიან დიდი მადლობა ესეთი დეტალური მოხსენებისთვის და აღსანიშნავია, რომ განსაკუთრებულად გულწრფელი მოხსენებისთვის თქვენ როგორც მიღწევებზე, ასევე გამოწვევებზე ძალიან გულწრფელად ისაუბრეთ და ეს ნამდვილად დასაფასებელია. Მე ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მინდა რამდენიმე საკითხი აღნიშნო. Რა თქმა უნდა, ვინც გისმენდით, ყველამ კარგად მოვისმინეთ ის დადებითი ტენდენციები, რაზეც თქვენ საუბრობდით, თუნდაც წყალმომარაგების ნაწილში. Da, მართლაც აღსანიშნავი ფაქტია, რომ თქვენ ახსენეთ 25 წლამდე წყალმომარაგება უკვე 500 მილიონ ადამიანისთვის გაიზრდება ხელმისაწვდომობა და წყალენერგიის სისტემაც. Da, ასევე ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია ნაგავსაყრელების თემა და თუ გაქვთ უფრო დეტალური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის ახალი ნაგავსაყრელებზე არის საუბარი და ამაზე რომ უფრო დეტალურად მივაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას, მაგრამ ჩემი მთავარი კითხვა ეხება სკოლებს, თქვენ ამ სკოლებთან დაკავშირებითაც და რეაბილიტაციებთან დაკავშირებით ისაუბრეთ, თუმცა თქვენ აღნიშნეთ მიმდინარე პროექტები. Მე რამდენადაც საქმის კურსში ვარ, სულ მუნიციპალური განვითარების ფონდს 155 ის სკოლა ქონდა, სარეაბილიტაციო და აშენება, მშენებლობაც იგულის შედიოდა ამ გეგმაში. Თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენია შესრულებული ამ 155 სკოლიდან და რამდენია დარჩენილი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საზოგადოებრივ ინტერესი მაღალია ამასთან დაკავშირებით. Ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას უსურვებ თქვენს გუნდს. ქალწონ თეონა აკუბარდია. მოგესალმებით. Მე მაქვს ორი მიმართულებით კითხვა. არხოტის გზა, რომელსაც ქართმოსნებმა საუკუნის პროექტი უწოდა და მრავალი მილიონი დაიხარჯა, სულ მცირე 6 წელზე მეტია ხორციელდება, დღემდე დასრულებული არ არის და გზა არ მისულა სოფელ ჭიმღაში, სადაც ერთი კაცი ცხოვრობს, ჩვენი მესაზღვრეა ფაქტობრივად, იმიტომ რომ საზღვარი, როდესაც მესაზღვრები ჩამოდიან, ის კაცი იქრჩება და ჭიმღაში რატომ არ არის ამდენი ხანი გზა, თუ მეტყვით, ხევსურეთის საკითხი მე თქვენ წერილები მოგწერეთ ამასთან დაკავშირებით და ხევსურეთს პატრონობა რო ჭირდება ამაზე აქაც ვისაუბრე. ანდაქა არჭილომდე გზა გაიჭრა უპროექტოდ და ამ მოცემულობაში თანხების ხარჯვასთან დაკავშირებით მაქვს კითხვა, როდესაც უპროექტოდ ხდება ხოლმე ყოველგვარი გათვლების გარეშე ეს ამ გზების გაკეთება და შემდგომ მოულელობის გამო გზა მიაქვს ამ დინარეს, ამაზეც თუ მექნება თქვენგან პასუხი კარგია და საოკუპაციო ხასთან დაკავშირებულ სოფლებზე კარგია, რომ ოცნების დეპუტატებმა ამ მემართულებით იკითხეს უმძიმესი მდგომარეობა საოკუპაციო ხასთან არსებულ სოფლებში და მოცემულობაში, როდესაც უწყლობა, უტრანსპორტობა და შიდა გზებთან დაკავშირებით პრობლემა წლიდან წლამდე გრძელდება, მე მაინტერესებს თქვენგან, თუ გაქვთ ამ მემართულებით რაიმე ტიპის პრიორიტეტი, მაგალითად სოფელი ხურვალეთი, ყველა რომ ძალიან კარგად იცის დათა პაპა სადაც ცხოვრობდა და ეხა მისი მეუღლე ცხოვრობს, ბობნევამდე იქ გზა არ არის, მიუხედავთ იმის რომ მთელი ჩვენი პარტნიორები ამ გზაზე დადიან. აი რატომ არ შეიძლება რა გახთა ამ გზის გაკეთება, სულ საუბარი არის კილომეტრ ნახევარს. ეს ერთი კითხვა. ასევე წყალთან დაკავშირებით ქვემო ჭალაში არის ძალიან დიდი პრობლემა წყლის, და თქვენ იცით რომ ერთია სასმელი წყალი, მეორე არის სარწყავი და იქ რო გველეშაპივით რომ ოკუპანტებს ჩაკეტილი აქვთ სარწყავი წყალი და ელემენტარული სარჩო საბადებლისთვის ჭირდებათ სარწყავი წყალი, აქაც მოგეხსენებათ ეს პრობლემა. შესაბამისად მე მაქვს კითხვა, ამ მიმართულებით იქნება ეს წყალი, იქნება ეს მაჩურის ტრანსპორტი, აი ხა გლოლა მაგალითად, რომელიც ძიმედ დაზარალდა შოვის ტრაგედიიდან გამომდინარე, ტრანსპორტი კვირაში ერთხელ ემსახურება ამ ხალხს და პრობლემა აქვთ რომ სინათლის ფული გადაიხადონ და შუქი არ ჩაეჭად და ესეთი ფაქტები ძალიან ხშირია იქ ტრანსპორტთან დაკავშირებითაც, ისევე როგორც შიდა გზებთან დაკავშირებით და წყალთან, რომელიც არის ელემენტარული აუცილებელი რამ ადამიანისთვის, ამაზე თუ მეპასუხებთ და საოკუპაციო ხაზი განსაკუთრებით, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ბატონი გიორგი ვაშაძე. 23 მილიარდი, ალბათ ყველა დამეთახმებით, რომ თქვენს დამეთახმებით ბატონო ირაკლი, ძალიან ბევრი ფულია, ხო? ძალიან დიდი თანხა, რომელიც დაიხარჯა ინფრასტრუქტურაში. ეხლა მე მინდა ინფრასტრუქტურაში თქვენი მიღწევები ჩამოგითვალოთ რა. ბათუმის შესასვლელში საცობია. გურიაში საცობია. ზესტაფონში კატასტროფა ხდება, შემოვლითი გზა არ არის, საცობია. სამტრედია გრიგოლეთზე აღარ ვიტყვი, ნუ ყველა ამაზე ლაპარაკობს, ერთი ხიდი ვერ დაგიმთავრებიათ, წყალს წვიმას დააბრალეთ, 50 წლის წინ გაკეთებულმა ხიდებმა გაუძლოთ, თქვენ მაგერ ერთი წლის წინ გაკეთებულმა ხიდმა,
ვერ გაუძლო. Რუსთავიდან თბილისში შემოსასვლელში საცობია. თელავიდან თბილისში შემოსასვლელში საცობია. ცხეთის მიმართულებით საცობია. გუდაურის გზაზე ხო კატასტროფა ხდება. Ორი მანქანა ვერულის ერთმანეთს ისეთი საცობია, რა ვიცი, საათნახევრიან გზას 8 საათიანობებს ადამიანები. Ნუ გოდერძის უღელტეხილზე საცობი არ არის, იმიტომ რომ 10 წელია იმ გზას პირდებით და მანქანა უბრალოდ იქეთ არ მიდის, იმიტომ რომ გზა ისეთია, ვერ გაივლის, ხო, მანქანა, რა და აი, მაინტერესებს ჩვენი კოლეგებისგან, ამ საცობებისთვის უხდით მადლობას ამ ადამიანს. კალაძის საცობებმა ხო თბილისში კატასტროფა და ბოლო მოგვიღო, ვერც სამსახურში მიდიხარ, ბავშვი სკოლაში ვერ მიყავს, საზოგადოებრივი ტრანსპორტში გაჭედილია, არაფერი არ არის და საქართველოში ქარსელაძის საცობები შეიძლება დავარკვათ, რომელმაც აი უბრალოდ გადაადგილება შეუძლებელი გახადა ამ ქვეყანაში. თბილისიდან ბათუმში რო ჩახვიდეთ, რამდენი საათი გჭირდებათ, გეკითხებით? 27 კილომეტრიანი მონაკვეთი ჯერ როდის უნდა გაგეხსნათ ეს ერთი, მაგრამ ეს რო ამას არ უშველის, ხო იცით? ზესტაფონის შემოვლით იგზა, როდის უნდა გახსნილიყო და არ გაიხსნა? ანუ თბილისი საცობების ქალაქია, საქართველოს საცობების ქვეყნად აქციეთ. ეს არის შუა დერეფნის განვითარება, მე მაინტერესებს რა. წყალზე და იმაზე ხო ცალკე პრობლემებია. წყლის მომარაგება პრობლემაა, სკოლები პრობლემაა. ბატონი მიხელ დაუშვი. გესალმებით. ბატონო ირაკლი, მე მექნება რამდენიმე კითხვა. პირველი ეხება, ესე ვთქვათ, ფისკალურ დეცენტრალიზაციას. რეალურად რამდენიმე მუნიციპალიტეტის გარდა ძირითადი მუნიციპალიტეტების ბიუჯეტებს რო შევხედოთ, ეს ბიუჯეტები როგორც წესი ორიენტირებულია აი სოციალური პროგრამების განხორციელებაზე. ფაქტობრივად სოციალური პროგრამების ადმინისტრატორები არიან მუნიციპალიტეტები და მე მაინტერესებს, ანუ ფისკალური დეცენტრალიზაციის კუთხით საერთოდ ხედვა გეგმა რა გაქვთ, განვითარებას როგორ ხედავთ, იმიტომ რომ იმ მოცემულობით, რა მოცემულობაც დღეს არის, უბრალოდ თვითმმართველობის როლის გაზრდა ვერ მოხდება და თუ თვითმმართველობის როლის გაზრდა ვერ მოხდა, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ თქვათ ადგილობრივი მოქალაქეებისთვის ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაც ძალიან რთული იქნება. ამიტომ აი ფისკალური დეცენტრალიზაციის კუთხით რაიმეს თუ გეგმავთ, ეს რო გითხრათ. ერთი, მეორე, ამაზე ჩვენც გვქონდა ჩვენს პოლიტიკურ ჯგუფს ადრე კანონ პროექტი. მაინტერესებს ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობის გაძლიერების კუთხით თუ გაქვთ რაიმე ამისი პროექტი, ხედვა, რაიმეს შეცვლას თუ აპირებთ, იმიტომ რომ დღევანდელ რეალობაში სამწუხაროდ ჩვენ რასაც ხედავთ, ჩვენ ვთქვათ მუნიციპალიტეტებში საკრებულოების დონეზე, მოსახლეობის ჩართულობა პროექტების განხორციელების კუთხით ჯერ კიდევ ძალიან დაბალია და აი ამ კუთხით იქნებ რაიმეს შეცვლას ხო არ აპირებთ, იმიტომ რომ მოსახლეობის ჩართულობის გარეშე ასევე უნდა გვესმოდეს, რომ თუ ეს ხიდი არ იქნება მოსახლეობას და მუნიციპალიტეტს შორის, მაშინ მუნიციპალიტეტის განვითარება ძალიან რთული იქნება. მესამე, რაც მინდოდა მეკითხა, ეხება ხულოს არზმის პროექტს. მიუხედავად იმისა, რომ ეს კითხვა დაისვა, ჩვენც ბევრი მოგმართავს აჭარიდან და ეს საკითხი ძალიან მტკივნეულია და ძალიან აქტუალური ადგილობრივ დონეზე და თან ისიც კარგად გვესმის, ხა რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ გზის, ასე ვთქვათ, დროულად გაკეთებას, იქიდან გამომდინარე, რომ ახალციხეს და ფაქტობრივად აჭარას აუმატე თუ შეიძლება. და ეს ამ პროექტის განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ ეს 1 და 2 წლის ამბავი არ არის, რა უკვე ბევრი წლის, ესე ვთქვათ, გაჭედილი პროექტია და სამწუხაროდ რაღაცა სხვადასხვა ნიშნებს შეიცავს, მათ შორის კორუფციულ ნიშნებს და ის ამაზე როგორ გითხრათ, რა ეს პროექტი როდის შეიძლება განხორციელდეს, მით უმეტეს ტურისტულ განვითარებას სერიოზულად აფერხებს, აი მაგალითად გოდერძის მიმართულებით და ბოლოს მინდოდა მეკითხა ჩხოროწყუს ცენტრალურ პარკზე და ჩხოროწყუს კულტურის სახლზე. ეს პროექტებიც გაჩერებულია და მოსახლეობა ძალიან ადარდებს ამ კუთხით. ბატონი აზერ ბოლქოძე. მოგესალმებით, ბატონო მინისტრო, დიდი მადლობა პირველში დღევანდელი დღისათვის. ჩემი ძირითადად შეკითხვა იქნება. პირველში აქ იყო საუბარი ადიგენი ხულოს გზასთან დაკავშირებით. მე იმ ინფორმაციას ვიტყოდი, რომელიც დღესდღეობით მიმდინარეობს. ადიგენიდან გოდერძამდის 90% უკვე შავი საფარი დაგებულია,
ოთხი ხიდის მშენებლობა, რომელიც დაწყებულია, დასრულებულია და ხდება მალე ეს ხიდებიც დასრულდება სრულად შავი საფარი დასაგები და მეტი ამხელებს სხვა პრობლემა არაფერი არ აქვს. დიდი მადლობა კიდევ იქ დამატებით ფირმა შემოვიდა სამშენებლო კომპანია, რომელიც სტიქიის ობიექტები სადაც იყო განვითარებული, დღესდღეობით არალი ფირმა მუშაობს და ხდება საყდენი კედლები, სანიაღვრე არხები. რა თქმა უნდა, შეიძლება გრაფიკით ეს სიტუაციები ნორმალურად ვერ მიდიოდეს, მაგრამ დღესდღეობით მოსახლეობა ხედავს, რომ საქმე კეთდება და მე მინდა მათი სახელით მადლობა გადაგიხადო. კარგი იქნება თუ მომართლისათვის ბოლოსთვის ეს ობიექტი დასრულდება. რაც შეეხება თქვენ წარმომადგენლებს, მე მინდა ბატონი გოგიწერეთ ეს თამადო, ხელმძღვანელობით ყველას მადლობა გადაუხადო. ყოველდღიურად აკონტროლებენ არიან მშენებლების ერთად და იქ მიმდინარეობს ის კითხვები მოსახლეობისა თუ არის თვითონ სცემენ ამ კითხვებზე პასუხს. ასევე შუახევის მონაკვეთი, სადაც შევიზროებული მონაკვეთები იყო, კერძოდ ეს მონაკვეთები უკვე გაფართოვდა. დღესდღეობით მიმდინარეობს იქაც შავი საფარის დაგება და რა თქმა უნდა ხაზერის ხეობა ხსენებული იყო, ტენდერი გამოცხადებულია, ვნახოთ ვინ მიიღებს მონაწილეობას და რა სიტუაციები იქნება ამ მიმართულებით. ჩემი შეკითხვა ძირითადად შეეხება მომავალი წლის დაუმატეთ თუ შეიძლება. ხელბეჩაური ქედა შუახევი ხულოზე რომელი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება? მადლობა ყურადღებისათვის. ქალბატონი ანა წითლიძე. მოგესალმებით, რამდენიმე კითხვა მაქვს. ბატონ მინისტრო, მოდი დავიწყებ იქიდან, რომ წინა სამთავრობო საარძე წინა წელს რო იყავით, თქვენ მე დანაშაულეთ თუ გახსოვთ, რომ ზუგდიდი სტადიონთან დაკავშირებით მე არასწორი ინფორმაცია გავავრცელე. ნუ არასწორი ინფორმაცია რბილად ნათქვამი იყო, თუ გახსოვთ, მაშინ თქვენ მე დამადანაშაულეთ, რომ ყოველი ვთქვი და ზუგდიდი სტადიონის კედლებით გასო, ზუსტად ესე მახსოვს, ესე მითხარით და ხომ არ მოგიკითხავთ ეს ინფორმაცია და ხო არ გინახავთ ზუგდიდი სტადიონი რა მდგომარეობაში არის? იმ ზუგდიდი სტადიონის რომლის მშენებლობას 22 მილიონი ლარი არის დახარჯული, 22 მილიონი ლარი და რომელიც ჩაბარებული უნდა ყოფილიყო ჯერ კიდევ 2019 წელს და რომელიც არის დანგრეული. როგორც ისე დაინგრა, 22 მილიონი ლარი დაიხარჯა და გახსნაც კი ვერ მოასწრო ზუგდიდის მერიამ და ჩაბარებაც კი ვერ მოასწრო და ვინმე საერთოდ პასუხი აგო ამასთან დაკავშირებით? ეს მაინტერესებს და საერთოდ რა იგეგმება ამასთან დაკავშირებით? მეორე, ზუგდიდის თეატრი, რომელიც 2020 წელს უკვე უნდა დასრულებულიყო, არაერთხელ გაჩერდა, შეჩერდა და სამუშაოები ისე მიმდინარეობს, რომ როდის დასრულდება არ ვიცით. 2023 წელი არის უკვე და იქნებ გვითხრათ, აქ რა მდგომარეობა გვაქვს. ასევე მინდა ხოც განმუხურში იმ სანაპირო ზოლთან დაკავშირებით, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა იყიდა და სადაც სასტუმრო მშენებლობას აპირებდა და განმუხურელების დასაქმებას აპირებდა ან სასტუმროში, რამდენიმე წელი არის, რომ ეს მშენებლობა შეაჩერა, საერთოდ კონსტრუქციები გაიტანა, ეს ტერიტორია შემოღობილი არის, დანგრეული არის, მიწასთან არის გასწორებული და განმუხრელები არათუ არ დასაქმებულან, საერთოდ მიტოვებული ტერიტორია არის და იქნებ გვითხრას ბიძინა ივანიშვილმა, ან თქვენ გვითხრათ, რას უპირებთ ამ ტერიტორიას, რომლის გაყიდვაც საერთოდ არ შეიძლება და სანაპირო ზოლზე არის საუბარი. ასევე უნდა კითხოთ ჯვარში წყალმომარაგებასთან დაკავშირებით, რომელიც 2019 წელს უნდა დასრულებულიყო, 1 წლის ვადაში 19 მილიონი დაიხარჯა. აი, ორი დღის წინ გაიხსნა რეალურად 1000 რეაბილიტაციის შემდეგ ადგილობრივმა თვითმმართველობამ შეძლო. თუმცა 6 წელი დაიხარჯა, გაიფლანგა თანხები და პასუხი ამაზე არუგია არავის და იქნებ გვითხრათ, რომ აი ამაზე პასუხისგებელი ვინ არის 6 დაკარგულ წელზე უხარისხოდ შესრულებულ სამუშაოზე და ასევე თქვენ როგორც რეგიონული განვითარების მინისტრი მინდა კითხოთ ენგურჰესთან დაკავშირებით, ქონების გადაფასების საკითხი ენგურჰესზე, თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ რამდენადაც იცით, ადგილობრივი თვითმმართველობა ითხოვს ენგურჰესის ქონების ხელახალ შეფასებას, რომ ამ შეფასების მიხედვით მოხდეს შემდეგ ქავტონ თამარ ჩარკვიანი. მოგესალმებით. მე მინდა შიდა ქართლიდან დავიწყო, იმიტომ რომ მე მგონია, რომ
ეს მხოლოდ თქვენი პრობლემა არ არის, არამედ რა ყველაფერი თქვენ გადაგაბრალოთ. Რატომ მოგახსენებთ? Ai nepa da politica unda igos, iseti kveqanashi, rom pirvel rikshi, amadgileps unda ragasnat mikhedos, kho, khelisupleba, amtros chven interesshi unda igos. Okupirebuli territoria sadats arda khalsi itatseben da ikide mat aseti problema sheeknat da sarzqavi ar khondet. Ara normaluroba es. Amitom subjekturi viknebode, ekha kholot kven ro gadagatekhot egambavi, imitoro tumtsa ratkma unda tken pasukhisgveloba tskhadi aris, magram khelisuplebidan unda modiodes amis patronoba. Chvero normaluri kveqana viqot, es erti. Rat shekheba shida kartels. Meore is ro mainteresebs ორ წელი დაჩვენა დასრულებულიყო და 10 წელი გავიდა უკვე ეს გრიგოლეთის სამტრედიის პროექტი როდის გაიხსნება. ერთი კიდევ დანაბარები, რომელიც მთხოვეს ძალიან რომ გადმომეცა თქვენთვის, მთელი პასუხი ყოველგვარი ცინიზმის გარეშე, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, ძალიან გთხოვ, ათქმევინეო. პასუხისმგებლობა გვინდა გავიგოთო. Ai ricoți ro gavivlito, chavi marhebit tu arao. Da gvitkhraso eso, imiton khals a interesebs rom tkuen pasukhis mgebloba tkuengan moisminon da es me fikrob normaluria. Da bolos. Soplebia tanzrakh arminda chamotvalo tkuen itsit bevjer gadatsema gaketebula arminda ro ubrod titis gashvera moxtes da ukherkhulat igznoma am adamianeba tavi arada titon saubruben amaze 21 saugunia da sasmeli tsqali khom ar aris da veribanen აუმატე დაასრულებინო თუში. კი ბატონო, მე დავასრულე, განსაკუთრებით მაინტერესებს შიდა ქართლთან დაკავშირებით თქვენი პასუხი. მადლობთ. ქავტორი ემა ბერაძე. მოგესალმებით ბატონო მინისტრო. მე მადლობას გიხდით თქვენ ნამდვილად იმ მრავალი გაკეთებული საქმისათვის, რომელსაც თქვენი სამინისტრო ახორციელებს მრავალი მიმართულებით და ამას საზოგადოება ხედავს. მე მექნება თქვენთან ორი შეკითხვა. ჩვენთვის კარგად არის ცნობილი და მივესალმებით პრემიერის ინიციატივას სკოლებსა და საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით, 800 სკოლის და 800 საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. მინდა თქვენი სამინისტროს თანამშრომლებს კიდევ ერთხელ უთხრა მადლობა 4 საჯარო სკოლის მშენებლობის პროექტთან და რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, დონორთან ერთად უკვე დამთავრდა დაგვიანებით, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც დამთავრდა ტენდერი და იქნებ კონკრეტულად მოსახლეობას და მშობლებს განსაკუთრებით აინტერესებს, როდის დაიწყება კონკრეტულად მშენებლობის დაწყება 4 საჯარო სკოლის ტერიტორიაზე. Და მეორე კითხვა მინდა გთხოვოთ. ასევე თქვენთან გადმოცემულია თბილისის საბავშვო ბაღების მშენებლობა. 96 საჯარო ბაღის პროექტი დევს თქვენთან სამინისტროში და იქნებ კონკრეტულად მითხრათ, რომელიც მდებარეობს ჩუღურეთის რაიონში და 350 ბავშვი ელოდება ამ საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციას, როდის გადადგამს სამინისტრო ნაბიჯი ამ საბავშვო ბაღის მშენებლობისთვის. დიდი მადლობა. ბატონი გოგი ბეშველიანი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მივესალმებით თქვენ გუნდს. ძალიან საინტერესო და შტამბეშტავი ანგარიში წარმოადგენთ. მე ძალიან მახარებს იმ მეგაპროექტების განხორციელება, რომელიც თქვენს ანგარიში იყო აღნიშნული. ჩვენ ყველას მიგვაჩნია, რომ ამ პროექტების დასრულება მნიშვნელოვან პირს მიწევს ჩვენი ქვეყნის შემდგომ განვითარებას. ამასთანავე მე მინდა აღნიშნო ის დიდი სამუშაოები, რომელიც კონკრეტულად ჩემს ოლქში ხორციელდება და მე ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ბოლო ორ წელიწად და ნახევრის განმავლობაში დაიწყო, მიმდინარეობს, დასრულდა დაახლოებით 194 მილიონი ლარის სამუშაოები, რომელიც წარმომარაგების საკითხებს საბოლოოდ გადაწყვეტს ჩვენი ოლქის ყველაზე დიდ დასახლებულ პუნქტებში, ქალაქებში და 40-მდე სოფელში. და ამისთვის თქვენი სამინისტროს მესვეურებს, წარმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელს, ჩემი აღჩევლის სახელით კიდევ ერთხელ მინდა გადაგიხადოთ მადლობა. მე კონკრეტული შეკითხვა არ მაქვს, უბრალოდ მინდა ჩემი ოლქის აღჩევლების თხოვნა გავაჟღერო, გადმოგცეთ.
Da, titlul XE, albat ert, titlul proiect Gamocopter, omlis Ganhorțele, bat, salia Mișlovania, adică brui sa zgadui bistuis, ce namaze, conda sa obare, boloșo cotris dros, tam am dat chide vertical Gavaș Geroes, proiect TB, sare Tamanici, sportul complexiv și nebloba, calat bolnici centralul cu cis reabilitația, tetrițarul sopel coda și s-a smelit la sistemul și nebloba, Tată alcași au rolul bumbatit, ci utilizați sa sa automobilul. Gzișe nebluba, tam imagine ro, am proiecte bis ganhorțeleba, italian nu-și lunat, ta adgeba, adgebui sa zgodă bis ganhorțeleba. Hatorim David Kerkitoțe. Mugesan David, ძალიან ბევრი მადლობა მოვისმინეთ და რისთვის გიხდიან ეს ხალხი მადლობას ვერ ხვდებით. თქვენი გაწეული საქმიანობას თქვენ იღებთ ხელფას. Da premiere, da, 8 germet, 8 de cartuli pensionari, da, am să acumulez o rasulă, germet, mandoba chiar ghe cotnit. Da, cam rude bursar ca și rugim, da, ce-a gahedon, da, tu sam sa gusog i ceven. Acum da gadi odit, sorat, halhi sa zri racaris, ima zi critica asta. Eha, mandoba și rui grebia, rași grebia, mandoba, sa iscole bi ce ne vlobau, bolom tu pada. Erti mai interesepsi. Mandoba bi ar iar rustau, ismai ciut mete scolis. Și mosiavle, bașo bi șoble, bi romle bați. Romlebiți, slăbia da, ucet mi-a te scola și ataron, tau și și lebi imis gamorom. Kverze scola, ozdam eu scola, romlis reabilitația zdai ceta, ozdam eu da, ozdam eu scola și tot hmet milioane de lari, da, harge, ce nici mi-a n-am ogebul tanha. Ne ore pligeli, ca ure mi-a te bărbiru, trezda. Deci tu mi-a te scolis, pașo biru, mi-a te scola și tahot, aber timp șoblev schithet, madlieri, ariant cu ei. Aber haim rustavelev schithet, romlebsat, romlebiți, ismene, nacro, Holo, toți și 6 miliarde de dahar, 3 km na heroian gzas, tasul lui Bastavi Rover Moabita, satul Bitrouțe, școala Rustavel, Ponicela și Sanam Șemova, Rusa Subșit Goma, Madlo Beliar, iat cu ei, mai ramaze, arge sau brebia, numărul lui Subisar Madgenele. Axa Ubaria, cu ei axe netro, cacuri axe netro, este pilis Rustavel Gza, Iknebau. Rodi Sikneba, Randen ia biuge și gațerele, s-a dat risc gațerele biuge, ci mi-a rotit, o să dau tris biuge, deși e musulia, de aici asta dar țeria, tu vei să rusta lui Zișe Sahib, tanha, modzie bulițico, da, pina se bulițico, e proiect, da, imi zgamuro, e se gađa, angele, da, cel zemeti gauita. To normal, ukanca i goesta, ha, ehla, vă cuțoi, biuge, da, am izda pina se magram, biuge, ci sruar, deci, da, este tanha, am așia, sa cmi, am azgela parke, mi-a dat, madlo biti greba, un rol s-o bi s-ar omadgele, a berti, gadi tim zazeda, kitke tim sa copșica ce din la damires, madli e riatura infrastructuris, sa ministru si da, ministri si romel sam. Asul e bimit. Aceasta, trebuie să-ți merg eu neba, concretulat. Ai concretulat, kvit harit, randeni, tanha, Ceba am zis dastrulebat, bili si rustau sculismopt, rodis daițhept, dar rodis daamtor. Și giliatru, concret luat, SRT am mai înscuitrat, romel sați mere și ia strulebt omul. Te dim la după. Stumre de cos, tbili si samus da mecidbe, sađa o sculismopt, sală evida, pedagog evida, tot fiu e samut. Am adlubă utrat, rom gua stumnen, შემდეგ შეკითხვას დასვავს ბატონი ლევან ბეჟაშვილი. Მადლობა, მოგესალმებით, ბატონო მინისტრო. Მოვისმენთ თქვენი ანგარიში და ძალიან მნიშვნელოვანი არის. Საუბო ანგარიშ შეთავაზება ძირითადად რა კეთდებოდა, მაგრამ კონცეპტუალური ხედვები, ზოგადად რეგიონალური პოლიტიკის, ინფრასტრუქტურული პოლიტიკის განვითარების, როგორი არის, ამაზე კარგი იქნებოდა მოგესმინა და ამ წილში მინდა კითხოთ თუ რაიმე იგეგმება წნორი ლაგოდეხის საავტომობილო გზის ავტობანის მშენებლობასთან მიმართებაში და ასევე აზერბაიჯანის მიმართულებით წნორიდან სარკინიგზო მაგისტრალის განვითარების კუთხით. Იმიტომ რომ ამაზე არსებობდა 2012 წელსაც შესაბამისი პროექტი, შესაბამისი დაპირებები. ამ 12 წლის განმავლობაშიც საარჩევნო კამპანიების დროს ასევე უმრავლესობის კანდიდატები აყენებდნენ ამ საკითხს, რომ მოხდებოდა ამ საკითხის დამშენებლობის დაწყება და ამ გზის განვითარება, მაგრამ ჯერჯერობით კონკრეტული მოსწრებები, ხედვები ამ მიმართებით არ არის და როგორია სამინისტროს ხედვა, იქნება ამაზე გვიპასუხოთ. Მეორე საკითხი, მეორე კითხვა ეხება რიკოთის
ავტობანის მშენებლობას. Თქვენ იცით, რომ ბუნებრივი პირობების გამო შეფერხდა, ჩამოიშალა გზა, მოხდა დამატებითი ხარჯების გამო გაღება და დასასრულებად პროექტის. Რამდენი მილიონი ლარით გაიზარდა პროექტის ღირებულება აი ამ პირობების გამო, და ეს იყო მარტო სტიქიური უბედურება და ბუნებრივი კატაკლიზმა, თუ იყო ინჟინრული საინჟინო დაგეგმვითი სამუშაოების ხარვეზი? Და აქ ამ შემთხვევაში თუ იყენებთ საერთოდ პრაქტიკას დაზღვევების საერთაშორისო სადაზღვევო კომპანიების ბერკეტის გამოყენებით, რომ ეს ხარჯი არ აწებოდეს ბიუჯეტს? Და საერთოდ ეხა ბატონმა რომან აღნიშნა 500 მილიონი გაიზარდა თურმე ხარჯები, და ამაზე რომ მოგვაწოდო დეტალური ინფორმაცია. Და ბოლო კითხვა, თუ შეიძლება გთხოვთ, რომ გამიგრძელოთ და ბოლო კითხვას დავსვამხოლოდ. ერთი ნაციონალურ მოძრაობას დაასრულებენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ხშირად მიმართავენ, და ამაზე რამდენიმე სატელევიზიო სიუჟეტიც გაკეთდა რიკოთის ავტობანის მშენებლობისას დაზრალებული მოსახლეობის ასე თქვა პრობლემებთან დაკავშირებით, კომპენსაციების ანაზღაურებასთან დაკავშირებით. თუ რაიმე ხედვა პოლიტიკა თუ არ ჩამოყალიბებული, ან კომპენსაციები გაცემული არის თუ არა. მაგალითად, ზესტაფონის რაიონის სოფელი შორაპანი, სოფელი ფუთი, ზესტაფონის ქალაქ ზესტაფონის უზნაძის ქუჩის მაცხოვრებლები, ბატონიშვილის ეგრეთ წოდებული ელემენტის უბანის ცნობილია ჩამონათვალე სოფლების დაასრულებინე თუ შეიძლება ამ მაცხოვრებლებისათვის საკომპენსაციო ანაზღაურების საკითხი, როგორ ჩამოყალიდება და როგორ აღარ გათვალისწინებული ბიუჯეტში? მადლობა. ბატონი მექალი ლოაშვილი. მოგესალმებით ბატონო ერაკლი. მე რამოდენიმე საკითხზე მექნება თქვენის ნებართვით კითხვა. ეს შეეხება პირველში წყალმარაგების საკითხებს და საორგანიზაციო სისტემის პრობლემებს. წყალმარაგების ნაწილში მრავლად არის გამოწვევები, ხომ ჩამორთული კონკრეტულ მუნიციპალიტეტებს, მაგრამ ნუში გამოურჩება ბუნებრივი არაერთი მათგანი. ზესტაფონის მოსახლეობა მაგალითად 24 საათიან წყალმარაგების პრობლემის წინაშე დგას უკვე დიდი ხანია, და მართლობით რაკეთდება ამბროლაურის წყალმარაგება ხარისხიან წყლით, სადაც ფაქტობრივად ყოველი წვიმის დროს იმღვრევა წყალი და შემდეგ ხდება შეზღუდვა წყალმომარაგების, იმიტომ რომ მოხდეს აი ამ წყლის ბუნებრივად დაწმენდა, ესე ვთქვათ. ასევე სტეფანწმინდის მიმართულება პრობლემური, სადაც მაგალითად დაბა ფასანაურში ეს დაიწყო და დაუსრულებელი გახდა წყალმომარაგების პროექტი. ოზურგეთი ასევე, სადაც საკანალიზაციო სისტემის ხარვეზები იწვის იმასო ცენტრალურ ქუჩებზე, გაუსაძლის მდგომარეობა ანტისანიტარიის კუთხით, და პრინციპში ეს პრობლემები თქვენთვის ალბათ ნაცნობია. რა მიმართულებები ამ თვალსაზრისით აი ამ მუნიციპალიტეტებში რა იგეგმება, რომ ეს პრობლემები გადაიჭრას, მოგვარდეს დროულად და მოსახლეობას წყალმომარაგება იქნებას თუ საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგება მოუგვარდეს? მეორე საკითხი შეეხება ეგრეთ წოდებული განახლებული რეგიონების პროგრამას, სამთავრობო პროგრამას, რომლის ფარგლებშიც გაკეთდა არაერთი პროექტი, მაგრამ მაგალითად ქარელში სადაც მოწესრიგდა თითქოს ეს ფასადები ახალ ჩასმულ ფანჯრებიდან ხალხს წყალი შესდის. საერთოდ ბევრი პრობლემა ფიქსირდება სახურავების თვალსაზრისითაც, ასევე წყლის ჩამოსვლის პრობლემა. აი ამ პროგრამის ფარგლებში ტყიბულში არაერთი დარგული ხე გახმა, ასევე ფიქსირდება ფასადების პრობლემა, საიდანაც უხარისხოდ არ ჩასმულა ეს ფანჯრები იქნება თუ გადახურვის პრობლემა იქნება. საერთოდ აი ამ პროგრამის ნაწილში დაშვებულ ბევრ შეცდომას ხარისხობრივ თვალსაზრისით, მათ შორის რას აპირებთ, რომ უშუალოდ ახლიდან მოხდება ამ ხალხისთვის განახლების ნაწილში რაღაც ინფრასტრუქტურის შეკეთება, თუ როგორ იგეგმება აი ამ პრობლემების მოგვარება? დიდი მადლობა. ბატონი აგო ხუჩია. სალმებით ბატონ ირაკლი, მოგესალმებით სტუმრებმა. ბატონ ირაკლი, მე თქვენ არ გიცნობთ, არ ვიცი თქვენ შესახებ, კარგი მინისტრი ხართ, ცუდი მინისტრი ხართ. ბევრ რამე არ ვიცი უბრალოდ, არ ვარ იმ დარგის სპეციალისტი, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს, რომელიც პირადად შემეხო და მაინტერესებს. მითხეს, რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც ამაზე იყო და არის პასუხისმგებელი. შეიძლება არ ხართ და ვწდები, მაგრამ მაშინ დამოკიდებულება თქვენი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ფაქტობრივად, მთელი წლის განმავლობაში რიკოთი იყო დაკეტილი ადამიანებისთვის, ხან საღამოს შეიძლებოდა გავლა, ხან დილით არ შეიძლებოდა გავლა, გააჩნია რა მანქანაზე ან სატრანსპორტო საშუალებაზე იჯექით. მე მომიწია ერთხელ ასე მაგალითად საღამოს 7 საათზე, 8 საათზე თუ 9 საათზე
tu gvian saertot modiode rikotis gavlet tbilisi da ar gamishves tken da gabrales tken saministros ro ai magati mititebit ari daketilio rikotis 7 saatis mereoda ai me mainteresebs tu tken miiget es gadaqvetileba ra saptxem ukreboda gansakutrebuli chems jamrtelobas da chem gzavrebis jamrtelobas imistvis ro tkeni gadaqvetilebit rikotis natsvat საჩხერე ჭიათურის დამტრეული გზებით ვიარე ნისლში, საშინელ ამინდში, ბევრად უფრო მეტი საფრთხე მუხრებოდა ჩემ ჯანმრთელობას და ჩემი მგზავრების ჯანმრთელობას. Და თქვენ რა დაიცავით აი ამ გადაწყვეტილებით, მე რო არ მიშვებდნენ ღამის პირველ საათზე რიკოტზე და საჩხერე ჭიათურით რო დავდიოდი და ასე რო წვალობდა საქართველოს მოსახლეობა, რას იკეთე დავიცავით ამით? Tu თქვენ ხართ ამაზე პასუხისმგებელი პირი. Აი ეს შეკითხვა მაქვს თქვენთან, მადლობა ყურადღებისთვის და ზოგადად კიდე აპირებს თუ არა გაგრძელებასო, აი სრულიად გაუგებარი მოტივები ჩემთვის. Ხან გახსნათ, ხან დაკეტოთ, ხან ასე გაუშვათ ხალხი, ხან ესე გაუშვათ ხალხი. Მადლობა ყურადღებისთვის. ბატონო მიხეილ სარჯველაძე. Უცნაურად გაღიზიანდა ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელი, მადლობებს რატო იხდიანო აქ დეპუტატებიო და ეს მე მგონი რომ სტარი შეხედულების ტირაჟირების მცდელობაა პირდაპირ ვიტყვი რატო. ხა რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ იმ ინციდენტებზე, მაგალითად არ ვიცი რამდენიმე ათეული კილომეტრის გზარო დაიგება და იქ რომ რაღაცა ინციდენტს ადგილი აქვს, რომელთან დაკავშირებითაც საზოგადოება სრულად ინფორმირებულია რა მოხდა, რა კეთდება, როდის გამოსწორდება, ასეთ ფონზე რასაკვირველია კი რა თქმა უნდა აბსოლუტურად მართებულად ministri, saministru, misi uklebli uqola tanamshomlis chatlus, madlobas imsakhulobs kiye da ramdenits arunda izakhus ekha batuno bekam liluashuma ro sadgas parki gaketda da ik khe gakhma da rodesats vitsit ro im khes gamkhmars ra eshveleba da khvalo gaketdeba nasakvirvelia saministru imsakhulobs madlobas da arasdro zedmeti arare me mgoni am adlierobis gamotskhadeba meore minda vtkva rom ar vitsi ramizans isakhavs aseve aseti ritorika romelits mechveneba ro upro metat populizmzia gatvuli ან დილეტანტურია და ყველაფრიდან გამომდინარე ეს არის დემაგოგია წმინდა წყლის. იმიტომ რომ მაგალითად ეხა ცალცალკე რომ მუნიციპალიტეტებს ჩამოთვლით, რომ რომელიმე მუნიციპალიტეტის რომელიმე სოფელში არ არის წყალი. აი ვისაც ეს უხარია, ის ჩემთვის რა თქმა უნდა საკვირველია, წარმოუდგენელია ვინმე ეს უხაროდეს. არსებობს ეს პრობლემა და შევადაროთ უბრალოდ ამ პოლიტიკური ხელისუფლების პირობებში. როგორია ტემპი მაგალითად და ბიუჯეტის ხარჯვა იმ მიმართულებით, რაც არის მოსახლეობის უწყვეტი წყალმომარაგებით უზრუნველყოფა. წინა ხელისუფლებას ნამდვილად არაფერი აქვს სათქმელი ახალ ხელისუფლებასთან ამ კუთხით სასაყვედურო და მე მინდა ზუსტად აი ეს შედარებები რომ გააკეთოს მინისტრმა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და მივეჩვიოთ ალბათ რომ ასე ვისაუბროთ. გასაგებია რომ სადღაც რაღაც პრობლემა მწვავედ რომ არსებობს, ეს არ ნიშნავს იმას ვინმეს უხარია, მაგრამ დავთვალოთ და საგნობრივად ვიმსჯელოთ იმასთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება მაგალითად რას მოვაკლოთ ის ხარჯი, რომელიც შეიძლება მოხმარდეს ერთბაშად ყველა ინფრასტრუქტურული პრობლემის მოწესრიგებას ქვეყანაში. სხვაგვარად თუ ასე არ მივეჩვევით მსჯელობას, რასაკვირველია ეს იქნება უბრალოდ აღვირახსნილი პოპულიზმი და მეტი არაფერი. დიდი მადლობა. მეგობრებო 27 შეკითხვა და ის რა 27-მა კოლეგამ დასვა შეკითხვა, მათ შორის 2-3 შეკითხვა იყო თითოეულ გამოსვლაში, აქედან გამომდინარე ვფიქრობ 5 საათამდე შევისვენოთ და ზუსტად 5 საათზე გამოცხადეთ დარბაზში, რასაკვირველია მინისტრს ექნება საშუალება რომ 10 წუთი დაიმატოს თუ ამის აუცილებლობას დაინახავს. ხოთ 5 საათზე არ დავობიანოთ.